მოგესალმებით წარე პოდკასტი. Uburundebit, shepirebul temas, romelsats erti podkasti titkos gverdi gada aukhvie, gadavinatsule, magram printsipshi ar etkmis salat gverdis akhveva amas, imitorom tsina podkastis ase tu ise mais vikingebis shesakheb konda, ogon amjirad iqo vikingebi sakartveloshi. Da, განსაკუთრებით აი ვისაც აინტერესებს მე-12-მე-13 საუკუნეების საქართველოს ისტორია და ხშირად არის ხოლმე ძალიან პოპულარული თემა სასირეთის ბრძოლა და ვარანგების მონაწილეობა ამ ბაგრატსა და ლიპარიტ შორის დაპირისპირებაში შეუძლია მოისმინოს წინა ეპიზოდი 52-ე ეპიზოდი ვიკინგები საქართველოში. მაგრამ დღეს ვაგრძელებთ უშუალოდ ზოგადად ვიკინგების თემაზე საუბარს და ამჯერად ჩვენ შევეხებით ვიკინგებს აღმოსავლეთში, ამ შემთხვევაში უფრო მეტად ალბათ ვარანგებად რუსებად ჯობია მათი მოხსენიება, ვინაიდან აღმოსავლურ სივრცეში ასე უწოდებდნენ და დღევანდელ პოდკასტს უწოდოთ შეგვიძლია ვარანგთა რისხვა. ჩვენი სტუმარი არის ლაშა ჩანტლაძე, ისტორიკოსი, რომელიც არაერთხელ ყოფილა ჩვენი პოდკასტის სტუმარი და ბევრი საინტერესო ეპიზოდი გვაქვს ერთად ჩაწერილი. Salami Lasha და შეგიძლია მოკლედ აგვიხსნა თუ რა მიმართულებაზე მუშაობთ დღეს, რა მიმართულებას ავიღებთ პოდკასტში. გამარჯობა ნიკა, მადლობა მოწვევისთვის. ხო, დღეს კლავინდებურად საკმაოდ საინტერესო პერიოდი უნდა განვიხილოთ, ვისაუბროთ ვარანგთა მოღვაწეობაზე აღმოსავლეთში. უფრო მეტად ყურადღებას გავამახვილებთ კიევის რუსეთზე, რა თქმა უნდა, და ქრონოლოგიურად ვისაუბრებთ მონღოლების გამოჩენამდე. Ну, პრინციპში, ასევე კონცენტრირდებით იმ ფაქტორებზე, თუ რამ გამოიწვია კიევის რუსეთის ასეთი გამანადგურებელი მარცხი მონღოლებთან და საბოლოო ჯამში დავასრულებთ საუბარს ალექსანდრე ნეველით. Принципში ახლა ახერთი რაღაც განმარტება, რასაც გავაკეთებ სანამ პოდკასტს დავიწყებთ. ეს არის ის, რომ ხო, არ აგვერიოს, რა თქმა უნდა, რუსები აქ ამ რუსებში არ იგულისხმება უშუალოდ თანამედროვე რუსებთან მათი კავშირი, ეს იგულისხმება შუა საუკუნეებში უცხოურ წყაროებში, მათ შორის არაბულ წყაროებში, ბიზანტიურ და ასე შემდეგ მოხსენიებული რუსები, რომლებიც იგულისხმება სკანდინავიელი ვიკინგი სამხედრო ელიტა, რომელიც ჩამოდიოდა აღმოსავლეთში, ანუ გულისხმობთ დიდი დინარეებით, დაეშვებოდა ბალტიისპირეთიდან და სკანდინავიიდან მოდიოდა თანამედროვე უკრაინის, რუსეთის ტერიტორიაზე, შავ ზღვამდე, კასპიის ზღვამდე და აი ამ ხალხს სწორედ იცნობდნენ მაშინ რუსებისა და ვიკინგების და ვარანგების და ნორსმენების და ასე შემდეგ უამრავი სახელწოდებით, სხვადასხვა მხარეში სხვადასხვა სახელწოდება გავრცელებული. ხოლო საბოლოოდ მე ისე გამოვიდა, რომ საერთო სახელწოდება იქცა გარკვეულ ტერიტორიაზე მოსახლე ხალხებისა, რამაც მოგცა თანამედროვე რუსეთის დასახელება, თორემ თავის დროზე ამაში იგულისხმებიან უშუალოდ სკანდინავიელები, ხოლო ის ეტიმოლოგია თუ საიდან წარმოიშვა ეს, მე წინა პოდკასტში საქართველოს და ვიკინგების თემაში ავხსენი, ძალიან შორეული წარსულიდან მოდის, განსაკუთრებით აი ფინეთისა და შვედებისა და ამ შემთხვევაში უშუალოდ შვედებს უფრო ნიშნავს კონკრეტულად, კიდევ უფრო და რო დავაკონკრეტოთ, ვიდრე ზოგადად სკანდინავიელებს, იმიტომ რომ სწორედ ამ მიმართულებაზე აქტიურები იყვნენ შვედები უფრო მეტად და უფრო ნაკლებად ნორვეგიელები და დანიელები, რომელთაც უფრო მეტი ინტერესი ჰქონდა დასავლეთის მიმართულებაზე და ეს ბუნებრივიც იყო მათი გეოგრაფიიდან გამომდინარე, იმიტომ რომ შვედებს საშუალება ჰქონდათ იქ ფინეთიდან, ბალტიისპირეთიდან უშუალოდ დაშვებული იყვნენ სამხრეთისკენ და ეძიათ იქ ახალი ვთქვათ ქალაქები, ქვეყნები, ნადავლის მოპოვების საშუალება, იქ ვარანგთა გვარდიაში მსახურება და ასე შემდეგ, ხოლო იქ დასავლეთის მიმართულებაზე ისინი აქტიურობდნენ უფრო ნორვეგიელები და დანიელები. ასევე სანამ უშუალოდ დავიწყებ საუბარს და გადმოგცემ სიტყვას, მადლობა მინდა უთხრა პოდკასტის მსმენელებს, რომლებიც განაც გადაწყვიტეს, რომ დახმარებოდნენ პოდკასტს, გვერდში ამოდგომოდნენ, გარკვეული თანხა გაიღეს პოდკასტისთვის, რითიც მაგალითად ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია რომ რამდენიმე თვის განმავლობაში დავაფინანსო პოდკასტის არსებობა უბრალოდ, იმიტომ რომ როგორც ისეთ პოდკასტის აბონიმენტი არის ეგრეთ წოდებული ამ პოდბინზე, რომელზეც არის აგებული მთლიანი ეს სისტემა და ამ აბონიმენტში შეუძლებრო ხდება ყოველთვიურად აბონიმენტის თანხის გადახდა და რამდენიმე თვის მანძილზე, ავი დიდი მადლობას უხდი ადამიანებს, რომელთაც დააფინანსეს. ეს ნამდვილად არ ინანებთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი საინტერესო პოდკასტს შემოგთავაზებთ ამ პერიოდში და ეს ბოლო-ბოლო ძალიან მიღებული
ნორმული პრაქტიკაა ზოგადად პოდკასტების არსებობაში, იმიტომ რომ სოფლიოში პოდკასტების უმეტესობას ასე არსებობს ამ შემთხვევაში და იმედი მაქვს რომ კიდევ უფრო განვითარდება ამ თვალსაზრისით და რა თქმა უნდა პოდკასტის ხარისხიც თუ გინდა რომ გაიზარდოს, თუ გინდა რომ უკეთესი ვიდეოები გაკეთდეს, ხმის ხარისხი ასე შემდეგ მოწესრიგდეს, კიდევ უფრო შეიძლება განვითარება მოკლედ და ნახოთ. იმედი მაქვს რომ წარე პოდკასტი ახალ საფეხურზე გადავა დროთა განმავლობაში. ახლა რაც შეეხება დასაწყის, მე პირველად ვახსენებ ისე ტერმინს, რაც წინა პოდკასტშიც ახსენე, ეს არის ვარანგთა გზა ბერძნებისკენ. ასეთი ტერმინი არსებობს, პირდაპირ გამზადებული ტერმინი. ეს ვარანგთა გზა ბერძნებისკენ არის ყველაზე მნიშვნელოვანი გასააზრებლად, თუ ვინ და საიდან მოდიოდნენ შავი ზღვის სანაპიროებამდე და შემდეგ კონსტანტინოპოლამდე, ასევე აღმოსავლეთში, ახლო აღმოსავლეთში, აბასიანთა სახალიფომდეც კი სკანდინავიის მშორეული მიწებიდან ხომალდებით. ეს ვარანგთა გზა ბერძნებისკენ ხშირად არის აღნიშნული რუსულ ქრონიკებში და სხვადასხვა იმპერატორ კონსტანტინე მეშვიდე პორფიროგენეთს აქვს აღნიშნული დე ადმინისტრანდო იმპერიოში, ესეთი ნაშრომი აქვს იმპერიის ადმინისტრაციის შესახებ. კონსტანტინე მეშვიდე პორფიროგენეთი, ანუ ზოციტჩობილი, მეათე საუკუნეში მოღვაწეობდა ბიზანტიაში და მან ეს ნაშრომი დაწერა თავისი მემკვიდრეებისთვის, რომ აღეწერა იმპერია, როგორ მუშაობს სისტემა და როგორ არის მოწყობილი სხვადასხვა მხარეებში, რომელი ხალხები ცხოვრობენ და სწორედ იქ ახსენებს ის ვარანგთა გზას ბერძნებისკენ. ხა რას ნიშნავს ვარანგთა გზა ბერძნებისკენ? ეს არის ვიკინგების ხომალდებისთვის ფაქტობრივად გზა, რომლითაც ისინი უკვე გამოკვლეული კონდათ, იცოდნენ საიდან სად მოდიოდნენ და გაივლიდნენ ხოლმე ამ ტერიტორიას, რომ მოსულიყვნენ შემდეგ შავზღვამდე. ეს ტერიტორია იყო ძირითადად თანამედროვე რა წარსულშიც მე დაარსებული უძველეს ქალაქი ნოვგოროდი. ნოვგოროდამდე მოდიოდნენ პირველ რიგში თანამედროვე რუსეთის ტერიტორიაზე. იქიდან დუნა, ნევა, ლადოგის ტბა, ვოლხოვის ტბა, ილმენის გავლით, შემდეგ კი მორების საშუალებით მოათრევდნენ გემებს ლოვატამდე, მოყვებოდნენ მერე ვოლგას კიევამდე და დნეპრამდე. რისკავდნენ პაჭანიკთა მოსალოდნელი ჩასაფრებების გავლას, აღწევდნენ ბერეჟანამდე და შავზღვამდე, ან მესემბრიამდე, საიდანაც საბოლოოდ მიკლაგარდამდე, ანუ კონსტანტინოპოლამდე ჩამოდიოდნენ. ეს სამხრეთ აღმოსავლეთ რუსეთს, კავკასიას და კასპიისა და შავზღვისპირეთს აღწევდნენ ფაქტობრივად ამ გზით. ანუ არქეოლოგიურ მტკიცებულებებთან ერთად წერილობითი წყაროები შეჯერებული ისლანდიურ საგებთან ძალიან ბევრ მინიშნებას გვაძლევს სკანდინავიელთა მოგზაურობაზე ამ ვარანგთა ზღვიდან რუსეთის გავლით მიკლაგარდისა და სერკლანდისკენ. ანუ მიკლაგარდი კონსტანტინოპოლია, ხო, სერკლანდი არის მუსლიმთა მიწები, როგორც ისინი უწოდებდნენ. ეს სწორედ აი ამ გზიდან, გზაზე უფრო სწორედ ვითარდება ის ქალაქები, ის სისტემა, ის საგზაო სისტემა სამდინარო და ასე შემდეგ, რამაც შემდგომში შექმნა ამ ტერიტორიებზე მთელი რიგი სახელმწიფოები, სამთავროები, ხოლო საბოლოო ჯამში იქ ჩამოყალიბდა ძალიან დიდი სახელმწიფო, თანამედროვე რა წარსულში ჯერ მოსკოვის სამეფოს, საბოლოოდ კი რუსეთის სახით. მაგრამ ეს ყველაფერი წარსულში გაცილებით სხვაგვარად გამოიყურებოდა და სხვა რეალობაში იყო, ჯერ კიდევ არ იყო ის შერწყმა მოსახლეობისა სლავურის და სკანდინავიურის, არ იყო რაღაცა საერთო კულტურის ნიშნები, ამას არ ქონდა დამატებული შემდგომში მონღოლური ბატონობა, რამაც ძალიან დიდი კვალი დამჩნია ქაქაურობას და მთლიანად შეცვალა შემდგომში ძალიან ბევრი რამ. ამიტომ ჩვენ ჯერ უძველესი წარსულიდან მოყვებით, ადრეული შუა საუკუნეებიდან და შემდეგ უკვე დავიძრებით მონღოლებისაკენ. პირველ რიგში მოდი ჩვენ ვახსენოთ ის ცნობილი ლეგენდა, რომელსაც რუსები თავიანთი მასში ისტორიოგრაფიაში, ასევე უკრაინელები და ზოგადად სლავი ხალხები, მეგულსო აღმოსავლეთ სლავებს ამ შემთხვევაში მიიჩნევენ ხოლმე დასაწყისად მათი სახელმწიფოებრიობისა. ეს არის ის ცნობილი რიურიკი. ვინ იყო ეს რიურიკი, როდის მოვიდა ამ ტერიტორიებზე, ან რას ამბობენ რუსების ლეგენდა, რა არის ამასთან დაკავშირებით, აი რა შეგვიძლია გითხრა ამაზე? ხო, პირველ რიგში შენც აღნიშნე, დაახლოებით მეორე საუკუნის მეორე ნახევრისთვის ლადოგადან შავზღვამდე იყვნენ განსახლებული სლავური ტომები. Ну, фактически, мат кондат საკმაოდ აქტიური სავაჭრო ურთიერთობა აი ამ ვარანგებთან, რაც ხშირად არ იყო შვიდობიანი და იწვევდა დაპირისპირებასაც. მაგრამ როგორც, ну, აქვე თავიდანვე ჯობია რომ ვთქვათ, ჩვენ ამ საუბრის დროს ვეყნობით ნესტორის ქრონიკას, ხო, რომელიც რა თქმა უნდა მოგვიანებით არის შექმნილი უკვე ქრისტიანულ სამყაროში და ასე უნდა გვესმოდეს, რომ ბევრი ცნობა შეიძლება არ შეესაბამებოდეს რაღაც 100%-იან სრულ რეალობას, ხო, მაგრამ ნუ მიახლოებით ჩვენ იგივე დღეს სწორედ მაგითო საუბრობთ, რომ რაღაცები შევადაროთ და ჩვენი ვერსიები გავაჟღეროთ.
Am chrii Rogorcian slavurma tomebma droebit shezles konsolidatsia da gaadzeves varangebi, magram Rogorchemdgom aseve tsaro mogvitkhrobs varangta tsasvlis shemdgom sakmaod didi zalis vakuumi tsarmoikvna da slavuri tomebi ertmanets daupirispirdnen. Da, am chrii, vindenadam, zime anarhia da kaosi sheiknaro, beurma, tomis metaurma, sačiro, chatvaloro, moetsuiat, didi, princebi, varankta samkarodan, riuriki, sineusida, trevori, romlebic, chamodian, da, nogorochim, kudrdebian, saidanacitsheben, ukoiam, sadzrisi, gaertianebuli, slavebis, martvas. Atkom, da, este procesi. Itzheba da arunda miwichniot ro ai riurikis moslit ukem tlian e zalian didi siurtse ertian sakhmtsipot gaertiandeba es ar ikneba sori magan protsesis dasatsqisia kho da amkhri ukve riuruki novgorodi tsentrshi itsqebs martvelobas romlis mizansa tsarmoadgens ai mteli slavuri samparos konsolidatsia nu albat upro shoreul perspektivashi ratkma unda. Moguianebit, acest proces se grzeldeba olegistros, nu olegi ai nandulat, odată upro metad gaus im leaders romelzet, aia șen sau brobdi, ho, aia este amak amrishane vikings, romlis mizansat, armoadgen sa kutari gaulemi speroibis gavceleba, da am hruzalien sa interesu periode, ho, roțaman, da amarca, nu kievis martvelebi, ascol dida diri. Da, pactul privat s-a zgrobit, ide upro metat gaa partova, da upro metat mzlauri gaertianeba shekmna. Akve, sa interesot snoba, da mi-a kšeni azri dama intereseps, ascoldis da diris 600 lashkroba Konstantinopolshi, ho, es jerki de olegis gamochenam deh, unda momhtari, ho, albat. Isini daeshnen Miklagards, da, nu, sakmo, diseti, saiču od snobebi, guaks tundats mat raudenobaze, da, im procesebze, ra procesebmats gamoitsvi, aim pirveli, sakmo, mzlauri ekspeditsii, shechereba, tu rogor shezles bizantielema, askoldisa da diris gamochena, chon guaks Potiosis lotsvis shesakheb informatsia, guaks tavat bizantiuri, sakmo, mzlauri tsinaudegobis shesakheb, ai rogor fikrob, romeli versia da ra raudenoba unda qopilobas. Isi ra aris, pirvelikshi modi vtkhvat, rom es riuriki, askoldi, diri da es personazhebi, romlebits am uzveles სულზე მოგვითხრობენ რუსული ამ შემდგომში რუსული სამთავროებისა ჩვენ არ ვიცით ზუსტად არსებობდნენ თუ არა სხვადასხვა ეს პიროვნებები იმიტომ რომ ძირითადად ნახევრად ლეგენდარულ ფიგურებად რჩებიან ისინი როგორც მაგალითად რაგნარ ლოდბროკი იყო დასავლეთ მასში მხარეს როცა ის მართალია ძალიან ბიორგანარი თითქოს მოხსენებული მაგრამ ზუსტად მაინც არ არის ცნობილი მართლა არსებობდა თუ არ არსებობდა რაღაცა კოლექტიურ სახესთან მაინც გვაქვს სახე აი როგორც მაგალითად ანგლოსაქსებს ყავდათ ჰენგისტი და ჰორზა თუნდაც რომლებიც მიიჩნევიან რომ მათ დაიპყრეს ინგლისი მაგრამ არ ვიცი ზუსტად მართლა არსებობდნენ თუ არ არსებობდნენ ისინი ნახევრად ლეგენდარულები არიან აი დაახლოებით ესეთი ვარიანტია რიურიკთან მიმართებაში სხვადასხვა რუსი ისტორიკოსებიც კი ამას ძალიან სკეპტიკურად უყურებდნენ ბოლო პერიოდში მიუხედავად იმისა რომ თავის დროზე მთელი ეს იდეოლოგია ამზე იყო აგებული ხო რიურიკის მემკვიდრეობაზე თუმცა მიუხედავად ამისა თუნდაც დინასტიას პრინციპი აი დინასტიას კი აი მაგრამ საქმე იმაშია რომ დინასტია რომც უშუალოდ ამას უკავშირდებოდეს სახელწოდებით ჩვენ მაინც არ შეგვიძლია რიურიკის რეალობაზე ვისაუბროთ იმიტომ რომ დინასტიები უმეტეს შემთხვევაში სწორედ ასეთი მითიური ფიგურებიდან იღებენ ხოლმე სათავეს იმიტომ რომ ეს მათი ძალაუფლების გამტკიცებას თავისთავად მეტ საშუალებას აძლევს მაგრამ მიუხედავად ამისა უნდა აღინიშნოს რომ აი ეს ფაქტი რომ მართლაც იყო რამდენიმე თავდასხმა ბიზანტიის იმპერიაზე რუსების მხრიდან როგორც მოიხსენიებენ მათ ბიზანტიელები ეს თავდასხმები მეცხრე საუკუნე ში დაიწყო პირველი ესეთი შეტევა 860 წელს იყო განსაკუთრებულად აღსანიშნავია და ფიქრობენ აი ამ პერიოდში არიციან ზუსტად არ არის ცნობილი ვინ შეიძლება ყოფილიყვნენ მათი ლიდერები მაგრამ მიიჩნევა რომ ანუ მათ ლიდერებს შორის იყვნენ ოლეგი რიურიკი და ასკოლდი და დირი ანუ სხვადასხვა ვერსიები არსებობს ამასთან დაკავშირებით მიიჩნევა რომ დაახლოებით 200 ხომალდი მონაწილეობდა ამ თავდასხმაში რაც დაახლოებით 5000 ჯარისკაც ნიშნავდა სხვადასხვა გამოთ
განსაკუთრებით. თუმცა ჩვენ არ ვიცით რეალური მასშტაბები, სავარაუდოდ ეს ცოტა გაბერილი რიცხვი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს თამ დროს ჯერ კიდევ მე-9 საუკუნეში არ იყო ასე კარგად ორგანიზებული ძალა, რომ ამხელა არმია გადაესროლა და ამდენი ხომალდი ერთდროულად აი ამ სივრცეში და მეორე ეს პრობლემა არის, რომ აშკარად ბიზანტიური წყაროები ხშირად თორსა ესეთი თავდასხმები ხდებოდა ხოლმე თუნდაც რუსებისა თუ პაჭანიკებისა შემდეგ ძალიან აზვიადებენ ხოლმე თავდასხმელების იმას რიცხოვნობაზე, რომ შემდეგ თავენდი გამარჯვება უფრო გააზვიადონ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აშკარად ჩანს, რომ ამან გარკვეული კვალი დატოვა ბიზანტიის ისტორიაში, იმიტომ რომ ნახსენებია ეს და არ არის უცნობი ბიზანტიური ისტორიოგრაფიისთვის შესაბამისად ეს გამარჯვება. ასევე მეორე თავდასხმა 941 წელსაც იყო, როცა იგორი დაესხა ამჯერად კიევის მთავარი ბიზანტიას, ასე რომ ეს ერთი შემთხვევა არ ყოფილა მხოლოდ 860 წელს, შემდგომში იყო იგორი ესხმის, ხოლო უკვე მე-11 საუკუნეში 1053 წელს კიდევ ერთხელ მოხდება რუსების თავდასხმა კონსტანტინოპოლზე და სხვადასხვა შემთხვევაში მათი ხომალდებისა და ჯარის რიცხოვნობა არის ხოლმე სხვადასხვანაირი, აი ზოგჯერ 1000 ხომალდი დასახელებული და რაღაცა არანორმალური რაოდენობის ჯარები, ზოგჯერ 10000, ზოგჯერ 500, ზოგჯერ 70 და აი ესეთი ერთმანეთს აცდენილია ეს ციფრები, აშკარად სისულელია, იმიტომ რომ ჯერის სამხედრო ელიტა სკანდინავიური, მე წინა პოდკასტშიც ვისაუბრე ამაზე, მათ რიცხოვნობაზე იყო ძალიან მცირე მათი რიცხვი, არა და ამათი დასაყდენი ძირითადი ამ თავრებისა სწორედ იყო ეს სკანდინავიური ელიტა, რასაც აყალიბებდა მათ გვარდიას, ხოლო ის სლავური მოსახლეობის დიდი ნაწილი იყო მათი ქვეშევრდომი, მე და შემთხვევაში რომელსაც სამხედრო დანიშნულება ისეთი არ ქონდა ჯერ კიდევ ამ დროს ჩამოყალიბებული, როგორც სწორედ იყო ის მართველი ფენისა. ამიტომაც სავარაუდოდ ესენის ბევრად არის გაბერილი ეს რიცხვები და მასშტაბები, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება, რომ მათგან საფრთხე მოსალოდნელი იყო ბიზანტიის იმპერიაში, ესენი ბოლო-ბოლო იყვნენ ის ვიკინგები, რომლებიც მოქმედებდნენ იქითაც დასავლეთში, ხო, ბრიტანეთს ესხმოდნენ თავს, ირლანდიას ესხმოდნენ, საფრანგეთს, ფრანკთა სამეფოს და ასე შემდეგ. შესაბამისად არ არის გასაკვირო შავ ზღვამდე როცა გამოვიდნენ ისინი, ახლა ძალიან დიდარ ბიზანტიაზეც მოეწყო თავდასხმები, თანაც მათი თავდასხმების მოგერიება ძალიან რთული იყო, ისინი ზღვით მოდიოდნენ, მოულოდნელად შეეძლებოდა ნებისმიერ სანაპიროზე გამოჩენილიყვნენ, ყავდათ ფრთხილზირიანი ნავები, რაც აადვილებდა მათ შეღწევას და ბიზანტიელებმა სხვადასხვა მათ წინააღმდეგ გამოიყენეს ის იარაღი, რომელიც აიოთაც განთქმულია ყველაზე მეტად ბიზანტიის იმპერია, ეს არის ბერძნული ცეცხლი, რომლის ზუსტი რეცეპტი თუ როგორ აკეთებდნენ ამას ბიზანტიელები დღემდე არ არის ცნობილი, სხვადასხვა ვერსიები გვაქვს მხოლოდ ამასთან დაკავშირებით. ეს ბერძნული ცეცხლი გამოდგა გადამწყვეტი მათ ხომალდების წინააღმდეგ, რასაც წარმოუდგენთ ხა რა ეფექტი ექნებოდა იმ დროინდელ ვიკინგებისთვის, რომლებიც მიცურდნენ ქალაქამდე და ალყას იწყებენ იქ, საზღვაო გზით ცდილობენ დესანტის გადასვლას და მოწინააღმდეგე იყენებს ცეცხლს გამანადგურებელს, ეს რომელსაც ვერ აქრობენ ისინი და გემები იწვება, ადამიანები იწვებიან ცოცხლად და ნუ საშინელი ეფექტი ექნებოდა თავისთავად ამას და ფაქტობრივად ეს ყველა თავდასხმები აი ამ საშუალებით ბიზანტიელებმა აღკვეთეს და მოიგერიეს. მაგრამ ალბათ ყველაზე დიდი თავდასხმა ამ სკანდინავიელებისგან, ანუ რუსებისგან ამ შემთხვევაში, რომლებიც დასახლებულები იყვნენ თანამედროვე უკრაინის ტერიტორიაზე, ასევე რა თქმა უნდა რუსეთის ტერიტორიაზე, დავასახელოთ ძირითადი პუნქტები. ნოვგოროდი იყო პირველი უმთავრესი ქალაქი თანამედროვე რუსეთის ტერიტორიაზე მდებარეობს და მეორე იყო კიევი, რა თქმა უნდა, რომელიც უკრაინის დედაქალაქია დღეს. კიევის დაარსება სმოლენსკიც ოლეგმა დაიკავა, ხო, როგორც ისტორიის ქრონიკა, რუსტოვი, ვლადიმირი და ასე შემდეგ, ბევრი ქალაქებია სხვადასხვა კიდევ დასახელებელი, მაგრამ მაინც უმთავრესი ალბათ მაინც ნოვგოროდი და კიევია, რომ აი პირდაპირ რა ვიყო დედაქალაქად რომ შეგვიძლია მივიჩნიოთ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ნოვგოროდსგან განსხვავებით კიევი არ იყო ვიკინგების დაარსებული, უფრო ძველი ქალაქია კიევი, აშკარად ის სლავებმა დაარსეს დასახლება თავის დროზე, ხოლო შემდგომში როცა მოვიდა აქ ის სკანდინავიური ელიტა, მათ დაიკავეს ეს ქალაქი აქ და თავიანთი ის შექმნეს, რომ ცენტრი რეალურად კიევის, სადაც შემდგომში ჩამოყალიბდა ცნობილი კიევის სამთავრო თავისი ვლადიმირ დიდით, რომელმაც ქრისტიანობა მიიღო შემდგომში და საერთოდ ახალი რეალობა შექმნა თანამედროვე უკრაინის ტერიტორიაზე. და ისინი აქედან, როგორც ვთქვით, მოემართებიან სამხრეთისკენ, იქ ნენელა ითვისებენ აი ამ რესურსებს, რაც იქ არის. ნუ ახლა ჩვენ ვთქვათ, რომ უკრაინის ტერიტორია საერთოდ იყო დაწყებული ანტიკური ხანიდან, გამტარი იყო ასეთი მიგრაციებისა და მომთაბარე ხალხებისა, ზოგადად ასეთი მოგზაურებისა, იმიტომ რომ ამ ტერიტორიაზე თავის დროზე სახლობდნენ სკვითები,
საკლობდნენ სარმატები, როქსოლანები, აქ მოძრაობდნენ ხალხთა დიდი გადასახლების დროს ყველა ხალხმა გაიერა თითქმის რომელიც ამ სივრცეში იყვნენ, გოთები, მათ შორის ჰუნები, შემდგომ შუა საუკუნეებში აქ იყვნენ პაჭანიკები, ყივჩაღები, იმდენი ხნის განმავლობაში ცხოვრობდნენ უკრაინის ტერიტორიაზე, რომ დეშტი ყივჩაღი ერქვა ამ ტერიტორიას, ანუ ყივჩაღთა ველი საერთოდ. შესაბამისად, ეს არ იყო რაღაცა ერთი კონკრეტული ცივილიზაციის მიერ დიდი ხანგრძლივობის პერიოდში რაღაცა არსებული ცივილიზაცია. აქ იყო თავისუფლად ჩერნიახოვის კულტურაც კი, რომელსაც გოთურ-სკვითურ კულტურად მიიჩნევენ. ასე რომ, აი ამ სივრცეში ამ ვიკინგების გადაადგილებას არაფერი არ ზღუდავდა. აქ არ იყო მაღალ განვითარებული ურბანული ცენტრები, აქ არ იყო მოწინააღმდეგის არსებული რაღაც დიდი ციხესიმაგრეები, ქალაქები, გზები და ასე შემდეგ. ეს იყო ცოტა არ იყო და ასე ვთქვათ ველური სივრცე იყო. გარდა იმ ნაწილისა, რომელიც ყირიმში ათვისებული ჰქონდათ თავის დროზე ბერძნებს, ძველ ბერძნებს და ყირიმში იქ არსებობდა დასახლებები, ფეოდოსია მათ შორის ქალაქი, რომელიც ბიზანტიელებს ეკავათ ამ პერიოდში და ბიზანტიელები ცოტა შორის ყირიმში ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ დადგნენ, სწორედ აი ამ იგი ვლადიმირისგან, ხო, რომელიც ვლადიმირის ცოტა შორის თვითონ დაესხა, ხო, იმას ყირიმში უტევდა ის ამ იგივე ნესტორის ქრონიკას თუ დავეყნობით, ესეთი წერილიც კი გაუგზავნია, რომ თუ დაუშვათ არ მოხდება ჩვენ შორის დინასტიური ქორწინება და შენ დას არ მომათხოვებ, შემდეგი მიკლაგარდი იქნებაო, ხო, ესეთი საკმაოდ მძიმე მუქარაც კი შეუთვლია. თუმცა ამ დროს ბიზანტიის იმპერატორს ჩვენ მეწინაიმაში ვისაუბრეთ ხოლმე შორის პოდკასტში, იმიტომ რომ ვარანგთა გვარდიაზე ჰქონდა ეგ საუბარი. სჭირდებოდა კავშირი, ძალიან სჭირდებოდა ვლადიმირთან, ზოგადად მცირე აზიაში უძიმესი მდგომარეობა ქონდა. უძიმესი მდგომარეობა, იქ აჯანყებული არის ბარდას კლიაროსი, მეორე შემთხვევაში ბარდა ფოკა აჯანყდა, ამიტომ ბიზანტიის იმპერატორს სჭირდება ძლიერი სამხედრო დანაყოფი ძალა, რომელიცაც შეძლებს სწორედ აი ამ პრობლემას მების გამკლავებას და ესეთი ძალის მიცემა შეუძლია მისთვის ვლადიმირს და თანაც წარმოვიდინოთ, რომ როგორც ისე თავის დროზე რომის იმპერატორები იყენებდნენ ფედერატებს, ეს გოთების სახით იქნებოდა, ეს ალემანების თუ ფრანკების თუ ასე შემდეგ, ანუ გერმანელი მეომრების, რომლებიც გაცილებით ბრძოლის უნარიანები იყვნენ ვიდრე იმ დროინდელი იმპერიის ჯარები, აი ასე ბიზანტიის იმპერიაც ძირითადად ეყნობოდა ხოლმე უცხოურ ნაწილებს, რომელიც ზოგადად ინტეგრირებულები იყვნენ შემდეგ ბიზანტიის სამხედრო მანქანაში. და სწორედ აი ასე ფიქრობენ, რომ ის სკანდინავიელები, რომლებიც იციან ახლა ბიზანტიელებმა, რომ ვიკინგები არიან მაგარი მეომრები, ძალიან მაგარი მეომრები, რომლებიც მათაც კი ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიან. თავის დროზე სვიატოსლავ იგორევიჩმა, ანუ იმ ცნობილი თავრის იგორის ვაჟმა სვიატოსლავმა ილაშქრა ბულგარეთში, ილაშქრა კონსტანტინოპოლის მმართულებაზე, ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნა მაშინდელი ბიზანტიის იმპერიას და კონსტანტინე მეორე შემდგომში იოანე ციმისხოსმა, ბიზანტიის იმპერატორმა მაკედონელთა დინასტიიდან შეძლო საბოლოოდ მისი დამარცხება. უკუგდება უფრო სწორად და როცა სვიატოსლავი უკან ბრუნდებოდა, შემდეგ პაჭანიკები მოუწყე ჩასაფრება გზაში, შეიწირეს სვიატოსლავი და შემდეგ მისი თავისგან სხვადასხვა ის დაამზადეს, რა ქვია, თავის ქალისგან სასმისი, რითაც მას სვამდნენ, რა ქვია, ღვინოს სვამდნენ ისინი პაჭანიკები. და აი ამის შემდეგ ვლადიმირში წინადადება, სა თქმა უნდა, თანხდება ვასილი, რომელიც ამ დროს მცირეწლოვანია, არა აქვს დიდი ძალაუფლება, ჯერ კიდევ განმტკიცებული, შემდგომში ვიცით რა დიქცევა ეს ბულგართმჟლეტად და ქართველების ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე დაუძინებელი მტერი იყო ბიზანტიის იმპერატორთაგან. მიიღებს ამ დათანხმდება, გაგზავნის თავის დას, მაგრამ სანამ ეს მოხდება, მანამდე ბიზანტიელები უთანხმდებიან ერთ რამეზე სკანდინავიელებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, იმიტომ რომ ეს თლიანად ცვლის ხასიათს აი ამ სკანდინავიური სამხედრო ელიტისა თუ იმ სლავური მიწებისა, რომელიც მდებარეობს ჩრდილოეთში, ესა ველურ ჩრდილოეთში. ეს არის ქრისტიანობის მიღება. ანუ ქრისტიანობა ძალიან დიდი ბარიერი ჩდება შემდგომში ამ ვიკინგების ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ვიკინგოვის ეპოქა ზოგადად მე-16 საუკუნეში მთავრდება ქრისტიანობის გავრცელებასთან ერთად. როგორც კი ქრისტიანობამ ფეხი მოიკიდა სკანდინავიაში, იუტლანდიაზე, აქაც ნუ კიევის რუსეთში და ასე შემდეგ ამ ხარეებში, აი ამის შემდეგ ეს პროცესები ჩერდება, იცვლება ხასიათი, იმიტომ რომ ქრისტიანობასთან ერთად ცენტრალიზება ხდება კიდევ უფრო სახელმწიფოებისა, აი ფეოდალური სტრუქტურა უფრო ღრმად ცელდება, შესაბამისად უკვე განსხვავებულ სახეს იღებს ეს ყველაფერი, ინტეგრაცია სხვანაირად მიმდინარეობს მოსახლეობისა და თავისთავად წყდება ის ვიკინგობა, რაც თავის დროზე არსებობდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, იმას, რომ მათი სამხედრო პოტენციალი ამასთან ერთად გაქრება. ისე ერთი რაღაცაც უნდა ვთქვათ აქ, რომ სანამ უშუალოდ გადავალთ ამ კიევის სამთავროს ისტორიაზე და ხო, აი აქ ნიკა დამატება მინდოდა ერთი რაღაც, ეს აი ვლადიმირზე ნამდვილად გეთანხმები, მაგრამ ერთი რაღაცაც გვაქვს, რომ ეს გაქრისტიანების პროცესი ალბათ ოლგას დროსაც უნდა დაწყებულიყო.
მაგრამ მოგვიანებით მიკი მოგვიანებით მისმა მემკვიდრემ სვიატოსლავმა, რომელიც აი სრულად განასახიერებდა ესეთ მრისხანე ვიკინგს, შეიცვალა კურსი, არ გაყვა დედის გზას. ნუ ხა ეს გასაგებიც უნდა იყოს, იმიტომ რომ მის ძირითად დასაყრდენს ეს სკანდინავიური დრუჟინა წარმოადგენდა, ხო? ასე რომ რა თქმა უნდა მისი მეომრები არ მოუწონებდნენ ალბათ სვიატოსლავს ამ საქციას. ასე რომ სვიატოსლავი აგრძელებს აი იმ კურსაც ოლგამდე იყო დამკვიდრებული. ხო, ისე უნდა ვთქვა. ვლადიმირი უკვე ძირფესვიანაც ვიცი. ისეც უნდა ვთქვა, რომ ეს სახელები სხვადასხვაშორის ეს ცნობილი ოლგაც და იგორიც და კიდევ სხვა სახელებიც სკანდინავიური ფორმებიდან არის გადმოღებული და გასლავებული დროთა განმავლობაში, იმიტომ რომ იგორი არის ინგვარი, იგივე ცნობილი ინგვარ მოგზაურის და იგორის და ერთი სახელები გამოდიან ამ თვალსაზრისით და ოლგაც ასევე არის სკანდინავიური სახელი, რომელიც არსებობდა ვიკინგებში, გავრცელებული იყო და შემდგომში დამკვიდრდა ამ სივრცეში, ასე რომ იმ თავართა სახელები, რომელიც აქ ვრცელდება, ნუ ამას მე დაერთო უკვე დროთა განმავლობაში სლავური ფორმა ამ სახელებისაც, ასევე გავრცელდა იგივე სლავური სახელებიც, იმიტომ რომ ნუ ბოლო-ბოლო ცხოვრობდნენ ისინი სივრცეში, რომელშიც ცხოვრობდა 10000 სლავი და შეიძლება 500 ვიკინგი და თავისთავად ეს სკანდინავიელი შეზამამისად მოქმედებდა უკვე მეტნაკლებად ეს კულტურული სახესხვაობა ყლაპავდა ამ სკანდინავიურ ცივილიზაციას დროთა განმავლობაში კულტურას დროთა განმავლობაში და ამავე დროს ქრისტიანობა მათ შეუწყო ხელი ახალი სახელების შემოღებას, რომელიც უკავშირდება უშუალოდ ქრისტიანულ იმას, რა ქვია, იდეოლოგიას და თეოლოგიას, ხო? ზოგიერთი პირდაპირ ნიშნავს კიდევაც რამეს ამ ბერძნულ ენაზე ან სლავების ენაზე, რომელიც პირდაპირ მიუთითებს მათ იმას, რა ქვია, რელიგიურ ცვლილებას. მართლაც ოლგას დროს დაიწყო ქრისტიანობა, მაგრამ ეს დაახლოებით ისეთი ვარიანტია, როგორც აი საქართველოს გაქრისტიანების დროს, რომ თქვათ, რომ მანამდე, სანამ უშუალოდ მოხდებოდა ოფიციალურად მიღება, ხო, ქრისტიანობისა, იყო მანამდეც, ხო, ქრისტიანების ქადაგებები, რასაც მიუთითებს აშკარად, ნუ ხა ჩვენ არ ვიცით რამდენად ზუსტი არის ეს ცნობები, იგივე მოციქულების საქმეებიდან დაკავშირებით, იგივე უფრო შემდგომ პერიოდში რაღაც არსებული ცნობები, რომ აქ მართლა იქადაგეს მანამდე ქრისტიანობა. ეს არ არის გამორიცხული და სავარაუდოდ ასეც იყო, მაგრამ საბოლოოდ ხო მაინც მირიანის დროს ხდება ქართში ქრისტიანობის მიღება. აი დაახლოებით იგივე ვარიანტი აქაც ის, რომ მანამდე, რა თქმა უნდა, ვლადიმირამდეც არის ეს პროცესი, მაგრამ საბოლოოდ მაინც ვლადიმირის დროს უფრო მეტ ოფიციალურობა შეიძლება და ვლადიმირი აიძულებს ბოლო-ბოლო ხალხს პირდაპირ მდინარეში შერეკავენ და იქ მონათლავენ. თვითონაც მოინათლება ყირიმში, მოინათლება სხვადასხვაგვარად, თვითონ ვლადიმირი იქ როზე ჩასული იყო. ასევე ამის შემდეგ უფლებას მიიღებს, რომ ცოლად შეირთოს იმპერატორის და რა ძალიან ძალიან დიდი რაღაც მოვლენა იყო იმ დროს, იმიტომ რომ იმპერატორის ოჯახიდან არ ხდებოდა ხოლმე საერთოდ უშუალოდ იმპერატორის ქალიშვილის ან დის ვიღაც უცხოელისთვის მიცემა. ძალიან იშვიათი იყო, სხვადასხვაგვარად დინასტიური ქორწინებები ბიზანტიას უცხო ქვეყნებთან არ ქონდა მაინცდამაინც ხშირად და ეს მიუთითებს იმაზე, იმპერია რამდენ როგორ უყურებს ხვებს, რა გადმოსახედიდან უყურებს. თავის დროზე სხვადასხვაგვარად მსგავსი რაღაცა არსებობდა ძველ ეგვიპტეშიც, როცა ეგვიპტელი ფარაონის ქალიშვილები არ თხოვდებოდნენ უცხოელებზე. ერთადერთი შემთხვევა გამონაკლისი დაეშვა მაშინ, როდესაც ქადეშის შემდეგ ზავი დაიდო ხეთებსა და ეგვიპტელებს შორის, აი მაშინ მოხდა პოლიტიკური ქორწინებების გაცვლა ხეთებსა და ეგვიპტელებს შორის. მანამდე არ გადიოდა ქვეყნიდან არასოდეს სამეფო ოჯახის წევრი, ეგვიპტის სამეფო ოჯახის წევრი. აი ბიზანტიაში მსგავსი რამ არის, ხშირად არის ხოლმე, რომ ქართველებში ქართველი მეფეები დანათესავებულები იყვნენ ბიზანტიის საიმპერატორო ოჯახთან, მაგრამ არასოდეს არ ნათესავდებოდნენ უშუალოდ იმპერატორის ქალიშვილთან ან იმპერატორის დასთან. იყო ხოლმე რომელიმე საგვარეულოს წევრის ან რომელიმე წარჩინებული ბიზანტიელის ან ასე შემდეგ დანათესავება. ამიტომ აი ეს შემთხვევა ვლადიმირის ქორწინებისა ირინაზე, ბიზანტიის იმპერატორის დაზე არის განსაკუთრებულად აღსანიშნავი და ამან გარკვეულწილად გარკვეულ ლეგიტიმაციას მისცა კიევის სამთავროს, როგორც კონსტანტინოპოლის მოკავშირე, მეგობარი სახელმწიფო სამთავრო და ასევე როგორც ახალი ქრისტიანული სახელმწიფო, რა თქმა უნდა, რომელიც წარმოიშვა ჩრდილოეთში და შემდგომში ძალიან დიდ როლს შეასრულებს აი ამ სივრცეში. მაგრამ მანამდე ჩვენ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გარდა ბიზანტიის მმართველებისა, ეს ვარანგები რუსთა მიწებიდან, როგორც უწოდებდნენ ხოლმე ზოგადად აი ამ სივრცეს, დაწყებული შავი ზღვიდან დამთავრებული ნოგოროდამდე და ჩრდილოეთ ნაწილამდე, ხო, რუსეთისა, მოგზაურობდნენ და ხაზარებთან დაპირისპირებაც უნდა გამოვყოთ, ხო, აი აჭანიკებთან, ხაზარებთან, ყივჩაღებთან და ამავე დროს ჩადიან ისინი ხომალდებით იქამდე ბაღდადის სახალიფო
როსტანაც კი ვაჭრობენ, ხო? იმის შორეზე არიან ისინი წასულები, კასპიის ზღვაში ჩასულები არიან. მე წინა პოდკასტში ვისაუბრე იმაზე, რომ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე განჯაშიც კი იყვნენ ჩასულები და იქ ადგილობრივ სამოქალაქო ომში მიიღეს მონაწილეობა რუსებად მოხსენიებულმა მეომრებმა ხომალდებით და შესაბამისად შედიოდნენ უფრო დიდ სიღრმეში. აი ამის გამო მე დროთა განმავლობაში დამყარდა დიდი სავაჭრო კონტაქტები აღმოსავლეთთან და ეს აღმოსავლელები, ანუ ვამგულს ხომ არაბებს ამ შემთხვევაში მოგზაურობენ ამ სივრცეში რუსთა მიწებზე და ისინი მიემართებიან უფრო ჩრდილოეთისკენ და ხდება გაცვლა-გამოცვლა ინფორმაციის, ხდება დაკვირვება ამ მოგზაურებისა, რომლებიც წერენ ადგილობრივ შესახებ, ანუ ადგილობრივ ხალხში და რუსების შესახებ, ვიკინგების შესახებ წერენ და ესევე თვითონის სკანდინავიელებიც გარკვეულ ცნობებს გვიტოვებენ არაბების შესახებ. შესაბამისად, აი ეს სავაჭრო კონტაქტები ძალიან ბევრი რამის მომცემი ხდებოდა ხოლმე. ხშირად, იმიტომ რომ ვაჭრები შუა საუკუნეებში იყვნენ ადამიანები, რომლებიც მოგზაურობენ, რომლებიც გადიან სხვა სივრცეში. სხვა ამ შემთხვევაში არავინ არ დადის არსად თითქმის, იმიტომ რომ მაშინდელი სამყაროში ეს არ დადული არ არის, რომ დღესო წახვალ და დაждები იმაში, რა ქვია, აეროპორტში ჩახვალ და გადაფრინდები სადმე, ხო? ძალიან რთული იყო დატოვება საკუთარი მიწებისა. მოსახლეობის 99% თავის სოფლის გარეთ არ იყო ნამყოფი თელი თავის სოფლის განმავლობაში. შესაბამისად, ხა ეს ვაჭრები, რომლებიც ამხელა სივრცეებს შებედავენ და მოძრაობენ, აქ ძალიან დიდი ინფორმაციის მცველები არიან. ამიტომაც მათ გარკვეულწილად ზოგჯერ სახელმწიფო პოლიტიკაშიც კი დიდი მნიშვნელობა ჰქონდათ ხოლმე. იგივე სულ ელემენტარულ გავხსენოთ თამარ მეფის პერიოდში რუსი უფლისწული ჩამოყვანა, ხო, რომელიც ფაქტობრივად ვაჭართა ფენა მითამაშა ძალიან დიდი როლი, იმიტომ რომ ისინი მოგზაურობენ ჩილოეთისკენ, მათ იციან ნოგოროდის გზა, მათ იციან ვლადიმირ სუზდალის თაურებისკენ მიმავალი გზა, იციან ყიფჩაღებისკენ, იქ დეშტი ყიფჩაღისკენ მიმავალი და მოკლედ ფაქტობრივად ამ სივრცეში დადიან და მოძრაობენ და მათთვის უცხო არ არის. აი მაგალითად მე-19 საუკუნის არაბი გეოგრაფი იყო ასეთი იბნ ხორდადბეხი, რომელიც მოგზაურობდა ამ სივრცეში, ამ ვაჭარ რუსების შესახებ წერს. რა შეეხება რუს ვაჭრებს, სლავთა ქვეყნის სხვადასხვა მხრიდან რუმის ზღვისაკენ მათ გააქვთ თახვის, შავი მელიის, ბეწვი და ხმლები. რუმი ამ შემთხვევაში იგულისხმება ბიზანტიის იმპერია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რომი, იგივე რუმი, ვიცით რომ დამკვიდრებული აღმოსავლეთ დამკვიდრებული ტერმინია, აღნიშნავს რომის იმპერიას. მათგან რუმის მეფე მიათეთს იღებს, ანუ ნიშნავს, რომ ბიზანტიელები გარკვეულ ბაჟს უწესებდნენ ამ ვიკინგ ვაჭრებს. თუ მათ სურთ, მიემართებიან სლავთა მდინარით. გაივლიან ხაზართა დედაქალაქს ხამლიხს, აქაც მიათეთს ტოვებენ. შემდეგ შედიან ჯურზანის ზღვაში. ხანდახან ამ ვაჭრებს თავიანთი საქონელი საქარავნო გზით გადააქვთ ჯურზანიდან ბაღდადს. აქ კი თარჯიმნებად სლავი მონები ჰყავთ. მათ თავი მოაქვთ ქრისტიანება და ამისთვის იხდიან ჯიზიას. აი ამ დროს, ესე იგი მე-19 საუკუნეში ჩანს, რომ ესენი ჯურზანის ზღვა ამ შემთხვევაში შავი და კასპიის ზღვებში მოძრაობენ, ისინი ჯურზანი, ვიცით რომ საქართველოს აღმნიშვნელადაც გამოიყენებოდა ხოლმე, ხო, ეს სახელწოდება თავის დროზე. ნიშნავს, რომ ამ ტერიტორიებზე ისინი მოძრაობენ, შავი ზღვიდან გადიან, შემდეგ კასპიის ზღვაში, ნუ კასპიის ზღვიდან და შავი ზღვიდან მოგზაურობენ სამხრეთისკენ, მიდიან ბაღდადისკენ, ვაჭრობენ აქ და აქ ამბობს, რომ მათ თავი მოაქვთ ქრისტიანება. თუ ესე იგი ნიშნავს, რომ მე-19 საუკუნეში გარკვეული ნაწილი სწორედ ამ ვარანგებისა და რუსების ამ შემთხვევაში იყო გაქრისტიანებული უკვე, რაც აი სწორედ იმ თეორიას ამტკიცებს, რომ ვლადიმირამდეც იყო დაწყებული ეს პროცესი და ეს არ არის რაღაცა სიახლე მათთვის, რომ ქრისტიანობა მიიღოთ, იმიტომ რომ ხა თავისთავად ბიზანტიის იმპერიის გავლენა ვრცელდებოდა მთელ ბალკანეთზე, ვრცელდებოდა ყირიმზე და ხა ყირიმიდან ქრისტიანობა თავისთავად კიდევ უფრო გავრცელდებოდა, ასე რომ მართალია ვლადიმირის დროს ეს ოფიციალურად მოხდა, მაგრამ უფრო ადრეც არის გარკვეული პროცესი დაწყებული. ისე ნიკა, აი ქრისტიანობაზე საუბრობდი შენ და პრინციპში საინტერესო ცნობები გვაქვს, რომ აი მანამდეც თავად ეს სლავური, პერუნი და სკანდინავიური თორი და ოდინი უკვე აი ნელ-ნელა კონსტანტინოპოლში ელჩობის დროსაც ჩანსო ეს, როცა უკვე ჯერ კიდევ ქრისტიანობამდე აი წარმართული ღმერთების შერწმა იწყება, რაც კიდევ უფრო მეტად აახლოვებს ამ სკანდინავიურ ელიტას სლავებთან. ხო, ესე ძალიან საინტერესოა და რაც ქრისტიანობით ეს უკვე გვირგვინდება, ხო, მთლიანად. კი, არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ისე ბევრი საერთოც აქვს, ასე თუ ისე. ზოგადად წარმართული ევროპის ტრადიციები და ღმერთები და ასე შემდეგ, ხშირ შემთხვევაში ახლოს ადგას ერთმანეთთან, რაც თავისთავად აადვილებდა მათ კონტაქტებსაც ერთმანეთთან. ხოლო საბოლოო ჯამში ქრისტიანობამ კიდევ უფრო მეტი სიახლოვე მოიტანა, იმიტომ რომ ერთ რელიგიაზე, ერთ კულტურაზე გადაიყვანა სულ ყველა, ხო? ამავე დროს დაერთო ამას დამწერლობის შემოღება.
გამოიყვება იმ კირილიცას ათვისება, რომელიც საფუძველი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში იმ რუსული სამთავროების ჩამოყალიბებისა, ხო, რომელიც ამ ტერიტორიაზე არსებობდა. ასევე უნდა ვახსენოთ, ესეთი ცნობილი გეოგრაფი იყო არაბი იბნ რუსტე, რომელიც სლავთა და რუსთა შესახებ წერს და ნახოთ რას ამბობს ის მათ შესახებ. აჭანიკთა და სლავთა ქვეყნებს შორის 10 დღის სავალია. სლავთა ქვეყნის დასაწყისში მდებარეობს ქალაქი ვათ. გზა ამ ხარეს ტრამალებს უგზო მიწებსა და გაუვალ ტყეებს მიყვება. სლავთა ქვეყანა სწორი და ტყიანია. არ აქვთ მათ არც ვენახები და არც ახნავს ათესი მინდვრები. აქვთ ხის კასრების კებად. ერთი ასეთის კიდან 10 დოქი თაფლი ამოდის. ისინი როგორც ჩვენ ცხვარს, ისე მწყემსავენ ღორებს. ნეშტს წავენ. ქალები გლოვისას დანით იკაწრავენ სახესა და ხელებს. გარდაცვლილის ფერფს მეორე დილით აგროვებენ და გორაზე აქვთ. წლის თავზე ოჯახს 20-მდე დოქი თაფლუჭი მიაქვს და ისე აღნიშნავს. ისინი თაყვანს ცემენ ცეცხლს. აი აქ აღნიშნავს იმას, რომ წარმართული ისა აქვთ, ეს ჩვეულებები აქვთ იგივე პერიოდში, 19 საუკუნეზეა საუბარი. ანუ ერთ სივრცეში შეიძლება ნახოთ ქრისტიანი ვაჭრები ამ რუსთა მიწებიდან და ნახოთ წარმართული მოსახლეობა, რომელიც რაღაც საერთოდ სხვა კულტს ცემს თაყვანს. მათ ძირითადად ფეტვი უთესიათ. მკისას ერთ ჯამ ფეტს მოაგროვებენ, ზე აღმართავენ და შემოქმედ შეღაღადებენ. ღმერთო ძლიერო კლავაც მოგვეც საკვები. მათ აქვს სხვადასხვა ბარბითი, გუსლი და სალამური. სალამური სიგზით 2 წრთაა, ხოლო ბარბითი 8 სიმიანია. მაგარ სასმელად თაფლუჭს იყენებენ. მიცვალებულს კრემაციისას ხმაურით აცილებენ. ამით თითქოს მადლობას უხდიან უფალს. მუშა საქონელი ცოტა, ხოლო ცხენები მეფის გარდა არავის ახავს. მათ იარაღ შუბი, ხელშუბი და ფარი შეადგენს. მათი მართველი ეკურთხება, მას უსიტყვოდ მორჩილებენ. ეს მართველი იწოდება მართველთა მართველად და სვით მალიქს ეძახიან. იგი უფრო მაღლადგას ვიდრე სუფანეჟა. ეს უკანასკნელი პირველის ნაცვალია. აღნიშნულ მეფეს ყავს ცხენები და ცხონდება მხოლოდ ძროხის რძით. მრავლად მოეპოვება ბწყინვალე, გამძლე და ძვირფასი ჯავშანი. ქალაქ, სადაც იგი ცხოვრობს, ჯარვაფს ეძახიან. აქ თვეში 3 დღით იმართება დიდი ბაზრობა. მათ ქვეყანაში ისეთ სიوار რომ მოსახლეობა იძულებულია მიწური გამართოს, რომელსაც ეკლესიის მსგავსი მიწაყრილიანი ჭერი აქვს. ასეთ მიწურებში ცხოვრობენ ოჯახებით. ბლომად აქვთ შეშა და ქვები. შეშითაც ხელებენ ქვებს, ასხაბენ ზე დადუღებულ წყალს და უხშივარით ისეთ ბებიან, რომ სულაც შიშულდებიან. ასეთ სამყოფეში იზამთრებენ. მეფე ყოველწლიურად ჩამოივლის თავის სამფლობელოებს. ჩამოვლისას თუ ვინმე ყავს ქალი ან ვაჟი, თითო-თითო პერანგს ჩამოართმევს. თუ არ ყავს, მაშინ ცოლის ან მხევალის სარგო პერანგს ჩამოართმევს. თუ ქურდს დაიჭერს, მას ან ჩამოახშობინებს, ან გადასცემს თავის რომელიმე მოადგილის ზედამხედველობის ქვეშ. რაც შეეხება არ რუსიას, იგი კუნძულზეა ტბით გარშემორტყმული. ეს კუნძული 3 დღის სავალია, დაფარულია ტყეებით და ჭაობებით. მათ ყავთ მეფე, რომელიც იწოდება რუსთა ხაკანად. აი, სხვადასხვა გამოყენებული არის, ნახეთ, ტერმინი ხაკანი, რაც ხანია იგივე ამ შემთხვევაში და მიუთითებს უფრო მეტად თურქული მოდგმის ტომებისთვის დამახასიათებელ ტიტულატურაზე. და აი, სწორედ ის არაბები მათ უწოდებენ ხაკანებს, რაც ძალიან ისეთი უცნაურია, ხო, ერთი ხედვით. ისინი ნავების საშუალებით თავს ესხმიან სლავებს. ტყვეები ხაზარეთს ან ბულგარეთს მიყავთ და იქ ყიდიან. აი, სწორედ აქაც ნავებით გადაადგილება, ანუ როგორც ვიკინგებს ახასიათებდათ ჩვეულებრივ და შემდგომში ამ ტყვეებს ყიდიან ხაზარეთში ან ბულგარეთში. მათ არ აქვთ სახნავს ათესი, იკვებებიან სლავთა მიწაზე მოტაცებული. ამ შემთხვევაში აქ უშუალოდ აი სკანდინავიელებზეა უფრო მეტად საუბარი, რომლებიც თავს ესხმიან ამ დროს სლავებს, არ არიან უშუალოდ თვითონ დაკავებულები მიწათმოქმედებით და სხვა ასეთ საქმიანობით, პირიქით სლავებისგან იღებენ ყველაფერს. როცა რუს ვაჟი უჩნდება, იგი მას შუქნის გაშიშვლებულ ხმალს სიტყვებით. ამ ხმლის გარდა სხვა მემკვიდრეობას ვერ გიტოვებ და არც არაფერი გექნება გარდა ამ ხმლით მოპოვებულისაო. მათ არაფერი აბადიათ, არ აქვთ სოფლები, სახნავენ მხოლოდ სიასამურის ციყვისა თუ სხვა ბეწვით ვაჭრობენ. ვაჭრობენ ფულზე, რომელსაც ქამარში ჩამალავენ. სამოს სუფთას ატარებენ. მათი მამაკაცები ოქროს სამაჯურებს ატარებენ. მონებს კარგად ეპყრობიან, რადგან მათით ვაჭრობენ. რუსთა ქვეყანაში ბევრი ქალაქია და ცხოვრობენ ლაღად. სტუმრებს და საერთოდ მადამი კეთილგანწყობელ უცხოელებს პატივისცემით ეპყრობიან. არავის აძლევენ მათი წყენის უფლებას, ხოლო თუ ვინმე მაინც გაბედავს, დაჩაგრულს ესარჩლებიან. სულეიმანის ხმლებს ატარებენ. თუ რომელიმე მონათესავე ტომთაგანი აღდგება საერთო მტრის წინააღმდეგ, მაშინვე დანარჩენებიც ივიწყებენ ურთიერთმტრობას და გაერთიანებული ძალით მოქმედებენ. სარჩელის განხელვა მეფის სასამართლოში ხდება. განაჩენს ისმენენ და განუხრელად ასრულებენ, ხოლო განაჩენი თუ ორივე მხარე უკმაყოფილოა, ამ შემთხვევაში მოუხმობენ უფლის სამართალს. ორთაბრძოლაში ებმებიან მოსარჩენენი ნათესავებითა და ახლობლებით. ორთაბრძოლაში გამარჯვებული სასამართლოშიც იმარჯვებს. რუსებს ყავთ ქურუმები, რომელთაგან ზოგიერთი მეფეზეც კი ბრძანებლობს. მათი განკარგულებით ხდება მსხვერპლის შერჩევა. ხან ქალის, ხან კაცის, ხანაც პირუტყვის. ქურუმის ბრძანების შეუსრულებლობა
მსხვერპლობა წარმოუდგენელია. იგი მსხვერპლს კისერზე თოქშებულ სკიდებს ძელზე და ელის მის დახჩობას. ისინი მამაწმინდა გამბედავნი არიან და თუ ვინმეს დაესხმიან, გამარჯვებამდე არ მოეშვებიან. დამარცხებულ ტან ხოცავენ ან იმონებენ. ისინი მაღლები, ჩამოსხმული ტანის და გამბედავნი არიან, მაგრამ ცხენს არ იყენებენ. ძირითადად გემებით ლაშქრობენ. რუსები ატარებენ განიერ შარვლებს. თითოეულ შარვალზე იხარჯება 100 წრთა ნაჭერი. შარვლის ჩაცმისას მუხლზემოთ იკეცენ და იქ ამაგრებენ. მარტო არც ერთი არ დადის მოსასაქმებლად. მას აუცილებლად აცილებს და იცავს სამი ამხანაგი. ისინი ყოველთვის ატარებენ ხმლებს, რადგან ერთმანეთს არ ენდობიან. მუხანათობა მათში ჩვეულებრივია. თუ რომელიმე მოახერხა და შეიძინა რაიმე ქონება, მას მაშინვე უამრავი მოშურნე გამოუჩნდება. საკუთარი ძმაც კი, რომელიც მის მოკვლას ეცდება. თუ ვინმე მათ შორის სტუმილი და გამოჩენილი გარდაიცვლება, სახლის მსგავს სამარეს გაუთხრიან. მას შიგ ჩაასვენებენ, ჩაატანენ ტანსაცმელს, ოქროს სამკაულებს, რომელთაც ის ატარებდა, ჩაატანენ დიდი რაოდენობით საჭმელ საცმელს და ფულს. ბოლოს საფლავში ცოცხლად ატანენ გარდაცვლილი საყვარელ ცოლს, შემდეგ ჩასასვლელს ამოქოლავენ და ეს უბედური ცოცხლად იმარხება. რუსები სამ ჯგუფად იყოფიან. პირველი ჯგუფი მდებარეობს ვოლგის ბულგარეთთან ახლოს და მათი მეფე ზის ქალაქ კუიაბაში, რომელიც ბულგარეთზე დიდია. სხვა ჯგუფი, რომელიც ყველაზე მთავარია, მათ შორის იწოდება ასლავიინა და მეფე მათი ზის ქალაქ სალაურში. მესამე ჯგუფი იწოდება ალ-არსანია და მათი მეფე ზის ქალაქ არსში. ვაჭართათვის განსაკუთრებით კიევია ცნობილი. არსი კი უცნობია. მის შესახებ არაფერი მსმენია, რადგან მისი მაცხოვრებლები უცხოელებს ხოცავენ. მართალია თვითონ მოგზაურობენ ვაჭრობის მიზნით, მაგრამ არავის არაფერს უყვებიან. არც ვინმეს აძლევს უფლებას გაყვეს მათ. არსიდან გამოაქვს შავი სიასამურის, შავი მელიის ბეწვი, ტყვია, მონები. რუსები ის ხალხია, ვინც წვავს თავის მიცვალებულებს. რუსები სავაჭროდ დადიან ხაზარეთსა და რუმში. დიდი ბულგარეთი რუსეთს ესაზღვრება ჩრდილოეთით. რუსები მრავალრიცხოვანი არიან და უკვე დიდი ხანია, რაც თავს ესხმიან რუმს და ხარკავენ კიდეცო. აი ამ შესახებ აი ხედავთ რამდენი რამხელა ისაა ცნობები და ეს ცნობები ცოტა არ იყოს წინააღმდეგობრივიც არის ზოგჯერ ერთმანეთთან. აი მაგალითად სხვადასხვა ქალაქები, რომელიც დასახელებული არის აქ, იდენტიფიცირება მათი ხდება განსხვავებულ ქალაქებთან. მაგალითად, არ რუსია ტერმინი მიიჩნევა, რომ არაბულად არის ძველი რუსეთის სახელწოდება, ზოგადი სახელწოდება. ბულგარელებში იგულისხმება ვოლგის ბულგარები, ეს არ არის ბალკანეთის ბულგარები, ეს არის მდინარე ვოლგის გარშემო არსებული დიდი ტომობრივი გაერთიანება ვოლგის ბულგარებისა, რომელიც მოღოლთა იმპერიამ გაანადგურა შემდგომში. სულეიმანის ხმლები რომ იყო ნახსენები, არის ბიბლიური მეფე სოლომონი იგულისხმება, სულეიმანის მახვილი, ანუ ამ იარაღის არაბული ლიტერატურული ეპითეტი ყოფილა. კუიაბა ქალაქში არაბი მკვლევართა აზრით იგულისხმება ქალაქი კიევი, სავარაუდოდ მიიჩნევენ რომი რა საკვირველი არის რომი, ანუ ბიზანტია, და შესაბამისად აი დანარჩენი ქალაქებიდან უმეტესობა არ ვიცით ზუსტად თუ რომელ ქალაქს გულისხმობს, თუმცა გარკვეული ვარაუდები ამასთან დაკავშირებით თქმა უნდა არსებობს. მაგალითად კიევსაც რამდენიმე დასახელება არ ცნობილი, მათ შორის ის უიაბა იქნებოდა ეს თუ სხვა სახელწოდებები, აი მათ შორის არის ასეთი განსხვავებული სახელწოდებაც კიდევ კიევისა. თავიზუსტად სხვა შეიძლება ისიც უნდა თქვა, რომ თვითონ ქალაქი კიევის სახელწოდება ქართულადაც კიევი კი არა, ზოგადად უკრაინულად კიევ გამოითქმის. ხა ორი ით და განსხვავდება იმისგან ფორმისგან, რომელსაც ჩვენ დღეს ვიყენებთ. ქალაქი ვათ რომ არის მოხსენებული, ესეც კიევად მიიჩნევენ, მაგრამ სავარაუდოდ ეს არის ქალაქი ვიტიჩევი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს ასევე მნიშვნელოვანი ქალაქი იყო ძალიან თავის დროზე და დღესაც არსებობს უკრაინაში ეს დასახლება და თავის დროზე ვიკინგების პერიოდში, რა თქმა უნდა, მას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. მოდი ახლა თქვით ჩვენ უკვე რუსთა ტრადიციებზე, აქ ნახეთ რომ მერდროულად 19 საუკუნეში წარმართები და ქრისტიანები თითქოს ერთ სივრცეში ცხოვრობენ, მაგრამ რუსთა მიწები იმდენად ფართო ცნება, რომ აქ შეიძლება ეს ხალხის რაღაც ნაწილი იგულისხმოდეს ყირიმის ჩრდილოეთი ცხოვრები მოსახლეობა, რომელშიც ქრისტიანები მართლაც იქნებოდნენ, და მეორე მხრივ ის ვიზეც წერს, რომ დასაფლავების წესი, ცოცხლად ჩაყოლება ადამიანების, ადამიანების სხვებლად შეწირვა და ასე შემდეგ იყო უფრო გავრცელებული უფრო ჩრდილოეთის მართულებაზე. შეიძლება ეს ყოფილიყო თანამედროვე რუსეთის ტერიტორია, შეიძლება ყოფილიყო კიევის და მისი ჩრდილოეთი მხარეები, მაგრამ აშკარად ჩანს, რომ ერთდროულად არსებობს ამ სივრცეში წარმართობაც და ქრისტიანობაც, ხოლო საბოლოოდ მხოლოდ ვლადიმირისა და მისი მემკვიდრეების დროს მოხდება ამ სივრცეების მთლიანად გაქრისტიანება. ხოლო მანამდე აი ასეთი წარმართული წესშეულებები, როგორც მე ამ ცნობილ მოგზაურის ცნობებში ამოვიკითხეთ 19 საუკუნის და სწორედ აი ამ ტერიტორიებზე იყო გავრცელებული. მოდი ახლა ვთქვათ, როგორ ორგანიზდა საბოლოო ჯამში ეს რუსული სამთავროები, რა რომელი სამთავროები გაჩნდა ამ ტერიტორიაზე და ვინ იყო უზენაეს მართლად, ვინ ითვლებოდა? ხო, საკმაოდ საინტერესო იყო ის წყაროები, რაც განიხილე.
აღსანიშნავია, რომ აი წარმართულ რიტუალებთან დაკავშირებით ასევე საკმაოდ ისეთი კრიტიკული და საკმაოდ ძიმეცნოები გვხვდება უკვე ნესტორის ქრონიკაში, ხო? სადაც ესე ვთქვათ, უფრო ქრისტიანობამდელი არსებული სივრცე ძალიან მუქ და მუქფერებშია დახატული და მეორე უკვე ქრისტიანობით იხსნება ის დიდი პროგრესი, რაც მოგვიანებით კიევის რუსეთმა განიცადა. Ხო, ახლა ჯერ ვთქვათ, რა მოხდა ვლადიმირის შემდგომ, ხო? ვლადიმირს საკმაოდ ბევრი შვილი ჰყავდა. ამ შემთხვევაში ყველაზე უფრო მეტად გამოირჩეოდა მისი ერთ-ერთი ვაჟი, სვიატოპოლკი, რომელიც ახალგაზრდობაშივე აუჯანყდა ვლადიმირს და გარკვეული პერიოდი დილექშიც კი გაატარა ამის გამო. და როგორც ცნობები გვაქვს, ვლადიმირი ნაკლებად განიხილავდა მას ტახტის რეალურ პრეტენდენტად, მაგრამ მისი სხვა შვილები, მაგალითად ბორისი და გლები, ამ ხრივ არ აღმოჩნდნენ იმ ძალის ფლობელები, რომლებიც შეძლებდნენ სვიატოპოლკის დამარცხებას. აღსანიშნავია, რომ აი ბორისი არც კი შეებრძოლა სვიატოპოლკს, ნუ ამის ახსნა წყაროებით საკმაოდ რთულია, მაგრამ ოფიციალური ვერსიად გვაქვს ის, რომ ის ზედმეტად მორწმუნე იყო და მას არ სურდა, რომ საკუთარი ძმის სისხლი დაეღვარა და საკუთარი დრუჟინაც კი გაათავისუფლა სამსახურიდან და ასე დანებდა ის სვიატოპოლკს. ასე რომ რეალურად თითქოს ვთქვათ, ფორმირდა ისეთი პროცესი, რომ ვლადიმირის შემდგომ მთავარი მართველი უნდა ყოფილიყო სვიატოპოლკი, მაგრამ აქ ჩვენ გვყავს საკმაოდ საინტერესო ფიგურა, იაროსლავი, მოგვიანებით იაროსლავ ბრძენის სახელი ცნობილი, რომელიც ამ პერიოდში მართავდა ნოვგოროდს. ისე აღსანიშნავია, რომ ეს დაყოფა მართალია მოგვიანებით ხდება, როცა იგივე გარდაიცვლება იაროსლავი, აღარ იქნება ვლადიმირ მონომახი და უკვე საბოლოოდ იშლება ეს დიდი კიევის რუსეთი, მაგრამ აი დაშლამდე ვლადიმირმაც საკუთარ შვილებს გაუნაწილა, ხო, ეს საპრინცოების სახით. აი იაროსლავის ასეთი სამართლო ადგილი ნოვგოროდი იყო, ხო? თავიდან იაროსლავს გაუჭირდა სვიატოპოლკთან დაპირისპირება, მაგრამ მოგვიანებით ამ სამოქალაქო ომში გამარჯვება შეძლო და საბოლოო ჯამში ის გახდა ვლადიმირის ნამდვილი მემკვიდრე. Ну, ამ ხრივ მისი მოღვაწეობა აღინიშნება როგორც ერთ-ერთი უმთავრესი და ოქროს ხანის სახელითაც კი არის შეფასებული, მაგრამ არ ნიშნავს, რომ ასეთი სტაბილური მშვიდობა იყო, რადგან იგივე იაროსლავს საკმაოდ დიდი დაპირისპირება ჰქონდა საკუთარ ნახევარძმასთან, სტისლავსთან და მოგვიანებით იძულებული გახდა, რომ სტისლავის უფლებები ეცნო კიევის რუსეთის გარკვეულ ტერიტორიებზე. რა თქმა უნდა, ეს დიდი უკანდახევა იყო, მაგრამ ნუ ძმები შემდგომში ერთობლივად მოქმედებდნენ და ამ ერთობლივი მოქმედების გამოხატულება უნდა იყოს პაჭანიკების დამარცხებაც, ხო? სწორედ აი პაჭანიკებზე გამარჯვების ნიშნად აღიმართა და შეიქმნა წმინდა სოფიას კათედრალი, ხო? ასევე აი წერა შენ საუბრობდი დინასტიურ ქორწინებებზე, ბიზანტიური საიმპერატორო კარის პოლიტიკა განიხილე და ამ ხრივ საინტერესოა იაროსლავიც როგორ მოქმედებდა, ხო? მან ფაქტობრივად საკუთარი შვილები დააქორწინა უნგრეთშიც, პოლონეთშიც და ერთი ძალიან ისეთ საინტერესო ცნობა გვაქვს, რომ იმ ლეგენდარულ ვიკინგ ჰარალდ ჰადრადასაც კი მიათხოვა მისი ერთ-ერთი ქალიშვილი. აი ნამდვილი მძიმე პროცესების დაწყება უკვე იწყება იაროსლავის სიკვდილის შემდგომ. Ну, აქ ჩვენ გვაქვს მცირე პერიოდი, რომელიც მოიცავს ვლადიმირ მონომახის მართველობას, მაგრამ აი იაროსლავის სიკვდილი უკვე აღინიშნა იმ პერიოდად, როცა ერთიანი კიევის რუსეთი ირღვევა. ჩვენ აქ გვაქვს საკმაოდ ბევრი გაერთიანება, ну, საკუთრივ კიევი, რიაზანი, ვლადიმირ სუზდალი, ნოვგოროდი და ასე შემდგომ, რომლებიც ერთმანეთს განიხილავენ როგორც ასე ვთქვათ მეტოქეებს, კონკურენტებს და ეს ალბათ ყველაზე უფრო კარგად ჩანს, როცა მოდიან მონღოლები, ხო? და მონღოლებს ჩვენ რა თქმა უნდა დღეს დაუთმობთ დროს და მასზე უნდა მოგვიანებით უფრო ცლად ვიტყვით, მაგრამ აი მონღოლების გამოჩენა, როცა ბათო საკუთარ გრანდიოზულ არმიას შეკრებს და გენერალური მონღოლური შემოტევები იწყება, აი ყველაზე მეტად ჩანს, როცა სამთავროები ვერ ახერხებენ კონსოლიდირებას და ერთმანეთის მარცხი მიაჩნიათ თითქოს რა, დრო აი ვთქვა, თუ რიაზანი ან კიევი დამარცხდება, მაშინ ამით შეიძლება რომ გაძლიერება შეძლოს ვინ, მაგალითად ვლადიმირ სუზდალმა. რა თქმა უნდა, ეს ლოგიკა არ იყო სწორი, მაგრამ ალბათ ამითაც უნდა აიხსნას ის, რომ გენერალური ასე ვთქვა და ერთიანი წინააღმდეგობის გაწევა ვერ მოხერხდა, ხო? ჩვენ ბუნებრივია გვაქვს სხვა უამრავი მიზეზიც, რის გამოც ერთიანი ფრონტი არ შეიქმნა, მაგრამ აი ეს დაპირისპირება და კონკურენცია ნამდვილად თამაშობდა საკმაოდ დიდ როლს და იგივე კალკოს ბრძოლაც რო ვთქვა, ხო, ერთიანი სარდლობის
ფორმირებაც კი ძალიან დიდი პრობლემა იყო და ამ ბრძოლაში მარცხის ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი, ხო? ასე რომ იაროსლავი კალკას ბრძოლაზე თუ დააკვირდები, მიმახსენდება ხოლმე სოხოვისტას ბრძოლა საქართველოს ისტორიიდან. დაახლოებით მსგავსი ისტორია იყო იქაც, ეს შეუთანხმებელი სარდლობა რაღაცა მითხოვს. ბრძოლა არ წופილა, ხო, ისეთი? კი. საბოლოო ჯამში მარცხი, სასტიკი მარცხი, რაც გამოიწვია სწორედ ამ მოუწესრიგებლოებმა, იმან, ნახე მეტაურობა, იმიტომ რომ საერთოდ ომში არ შეიძლება ბევრია მეტაურის ერთდროულად მეტაურობა იმაში. საერთოდ ნაპოლეონს აქვს ნათქვამი ერთი ცუდი გენერალი ორ კარგს მირჩევნიაო არმიაშიო. რაც ხშირ შემთხვევაში სიმართლეს არის სიმართლეს წარმოადგენს ხოლმე ასეთ შემთხვევაში და მართლაც აი ის მარცხი, რომელიც კალკასთან ჭამეს, მათ პირდაპირ მიუთითებს აი ძალიან მოუწესრიგებელ მართლობაზე, აზთა განსხვავებულობაზე ამ ლიდერთა შორის. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ერთიანობის ნიშნები თითქოს არის, მთლიანობაში აშკარად არის, რომ მათ სხვადასხვა ინტერესი ამოძრავებთ, ყველა თავისას მიერეკება, მოკლედ რომ თქვა და საბოლოო ჯამში კატასტროფულ მარცხითაც დაამთავრებენ, ხო? აი ამ თავიანთ. კი. ისე აი სანამ უშუალოდ მონღოლების ნაწილზე გადავიდოდეთ, აი იაროსლავის სიკვდილი 1054 წელს და მოგვიანებით ბიზანტიის კატასტროფული მარცხი მანასკერთან საცუკების წინააღმდეგ ბრძოლაში რაღაც სიმბოლური იყო იმ მხრივ, რომ საკმაოდ მძიმე პროცესებს დაუდო სათავე, ხო, ერთი მხრივ მოიშალა ერთიანი რუსული სახელმწიფო და კიევის რუსეთი უკვე ნომინალურ ცენტრად და კულტურულ ცენტრად რჩებოდა. ხოლო ბიზანტიამ ამ ხრივ დაკარგა მცირე აზია და იგივე პაჭანიკების ხრიდან, იგივე სიცილიელი ვიკინგების ხრიდან უძიმეს საფრთხეს განიცდიდა. და აი უკვე პრინციპში ჩვენ მონღოლებამდე არ იქნება ცუდი თუ ყივჩაღებსაც ვახსენებთ, ხო, იმიტომ რომ ყივჩაღების გამოჩენამ საკმაოდ დიდი პრობლემები შეუქმნა რუსულ სამეფოს სამთავროებს და აუცილებელი გახდა საკმაოდ ძლავრი წინააღმდეგობის გაწევა, რომ დაეცვათ საკუთარი საზღვრები. მაგრამ ნუ რეალური და გამანადგურებელი საფრთხე და საკმაოდ მძიმე ბრძოლები უკვე წინ იყო და რა თქმა უნდა ესენი იყვნენ მონღოლები. ისე გავიხსენოთ თუნდაც საქართველოსი ყივჩაღების შემოსვლა ათრაკა შარაღანიძისა, იმიტომ რომ ეს უშუალოდ უკავშირდება კიევის რუსეთის ისტორიას, იმიტომ რომ სწორედ ეს ათრაკას ურდო თავის დროზე დევნილი იყო ვლადიმირ მონომახისგან, რომელიც ებძვის წარმატებით ძალიან ყივჩაღებს დევნის მას თავისი მიწებიდან და შემდეგ ამ ათრაკას ურდო, რომელიც დასუსტებულია, დამარცხებულია რუსებთან ომში, შემცირებულია რიცხობრივად, ძალიან უყოყმანოდ მიიღებს ფაქტობრივად იმ შემოთავაზებას დავითისგან, ჩამოდის საქართველოში, გარკვეულ პერიოდის განმავლობაში აქ არის, ხოლო შემდეგ ათრაკა დავითის სიკვდილის შემდეგ თავისი ურდოს ნაწილთან ერთად ბრუნდება ისევ სტეპებში. მაგრამ აი თვითონ ეს ამბავი და ის, რომ სავარაუდოდ ქართველებს უნდა ქონოდათ ამ დროს კონტაქტი აქტები კიევის რუსეთთან, მოლაპარაკებაც შეიძლება ყოფილიყო ამასთან დაკავშირებით, რომ მათ საშუალება მიეცათ ყივჩაღებისთვის, რომ დაეტოვებინათ ყივჩაღებს ეს ტერიტორია და საქართველოსკენ გამოველოთ გზა, მიუთითებს, რომ რაღაც გარკვეული კონტაქტები მართლაც ამ დროს არსებობს ნამდვილად კიევის რუსეთის მთავრებთან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ცნობა, რომელსაც ზოგჯერ აზუსტად არ არის დამტკიცებული, არა, ნუ ზოგჯერ თვლიან, რომ არ შეიძლება არ შეესაბამებოდეს სიმართლეს, მაგრამ არსებობს ასეთი ცნობა, რომ დემეტრე პირველის ასული, რუსუდანი, დაქორწინებული იყო იზიასლავზე, კიევის რუსეთის მთავარზე და ნუ ეს პირველი დიპლომატია, რომ გამოდის პოლიტიკური ამ შემთხვევაში ქორწინება საქართველოსა და რუსებს შორის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ ანამდე მიიჩნევა ძირითადად თამარ მეფესა და იური ბოგოლიუბსკის შორის კავშირი მიიჩნევა, მანამდე არსებობდა რუსუდანისა და იზიასლავის ქორწინება, რომელიც როგორც ვთქვით, ცირეხნით გაგრძელდა და არც ისე წარმატებული არ იყო. თუმცა, ანუ არ ვიცით ახლა რამდენად ზუსტია, მაგრამ სავარაუდოდ შეესაბამებოდეს რეალობას, იმიტომ რომ შემდგომში ეს რუსუდანი საკმაოდ დიდ როლს ასრულებს საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ ის ბრუნდება უკან, ბრუნდება ამ პოლიტიკური ქორწინებიდან, არის ისევ სამეფო კარზე და სხვადასხვა თამარ მეფის პერიოდშიც ჩანს გარკვეულწილად ის ისტორიაში, როცა მონაწილეობს მშიდა პოლიტიკურ პროცესებში, რომელიც მიმდინარეობდა თამარ მეფის დროს საქართველოში. ხოლო რაც შეეხება უფრო ცნობილ ფაქტს ამასთან დაკავშირებით, ეს არის იური ბოგოლიუბსკის ჩამოსვლა. და თქვათ, ვინ იყო იური ბოგოლიუბსკი, ხო? ისიც სწორედ ამ სკანდინავიური ვარანგული ელიტის
წარმომადგენელი მთავრების შთამომავალი და ნოგოროდის ყოფილი მთავარია ბოლო-ბოლო, ხო? ნოგოროდის, რომელიც იყო სწორედ აი ვარანგთა ერთ-ერთი მთავარი დასაყდენი და შემდგომში ცნობილი რესპუბლიკა ჩრდილოეთისა, რომელსაც ჩრდილოეთის ვენეციას უწოდებდნენ, სწორედ ამ ქალაქის მთავარი და ისიც უნდა ვთქვათ, რომ ნოვგოროდის მთავარი განსხვავდება იგივე კიევისა და სხვა მთავრებისგან იმით, რომ ნოვგოროდში მთავარი არის არჩევითი არის. რეალურად ეს არის დაახლოებით ისეთი ვარიანტი, როგორც იყო სპარტაში მეფეები, იმიტომ რომ სპარტას ყავდა ორი მეფე, მაგრამ რეალურად ამ მეფეებს აბსოლუტური ძალაუფლება არ ჰქონდათ, ისინი იყვნენ რეალურად დამოკიდებული იმ საბჭოზე, ხო, სპარტისა, რომელიც მართავდა ქალაქს, ან იგივე რომში კონსულები, რომლებიც წარმოადგენდნენ ძალაუფლებას, სამხედრო ძალაუფლებას და პოლიტიკურს, მაგრამ ისინი გარკვეული დროით იყვნენ ფაქტობრივად დანიშნულები და არ ჰქონდათ აბსოლუტური ძალაუფლება. ამ შემთხვევაში მე გულისხმობ, რომ ეს არ იყო მათი მუდმივი ესეთი განუსაზღვრელი დროით ძალაუფლება. ისე იყო მაშინ ეს ჩანს ზუსტად ოდნავრო გავასწროთ პროცესებს, ჩანს აი ალექსანდრე ნეველის მოღვაწეობის დროსაც, როცა ის დაპირისპირებაში მიდის საბჭოსთან და უკვე რაღაც პერიოდი იძულებული ხდება, რომ დატოვოს ქალაქი და მოგვიანებით ისევ საბჭოს თხოვნით ბრუნდება, როცა უკვე მონღოლური და ჯვაროსნული საფრთხე აშკარაა, ხო, აი ეს დაპირისპირების მომენტიც ფაქტობრივად სწორედ იქიდან უნდა გამოდიოდეს, ასახა შენ თქვი. კი, და სწორედ ეს იური ბოგოლიუბსკი, რომელიც შემდგომში დევნილი იყო, გააძევა ის თავისმა ბიძამ, ხო, ქალაქი ნოგოროდიდან, და ნოგოროდის მატიანე 1675 წლის შემდეგ აღარ იხსენიებს. შემდგომში ის ქალაქი ვლადიმირშია, საბოლოოდ ყინჩაღების მფარველობაში წარის გარკვეულ პერიოდის განმავლობაში, და მერე უკვე ქართველი გარკვეული ფეოდალთა და ვაჭართა წრის ხელშეწყობით ის ჩამოიყვანენ საქართველოში, რათა გახდეს თამარის მეუღლე, და ეს ქორწინება ძალიან წარუმატებლად დასრულდება საბოლოო ჯამში. ვიცით, რომ თამარი გაშორდება მას და გაყვება შემდგომში დავით სოსლანს, ხოლო გიორგი რუს, სხვათაშორის, რომელიც ასე უწოდეს მას საქართველოში, გიორგი რუსი, მიური ბოგოლიუბსკის, იმიტომ საქართველოში ჩანს აშკარად, რომ ეს ტერმინი რუსის აღმნიშვნელი, როგორც თავიძოზე ვარანგი, სწორედ ამ სივრციდან არის შემოსული და დამკვიდრებულია ძალიან კარგად სწორედ ბერძნულიდან, და ჩანს, რომ ეს ტერმინები საქართველოში გამოიყენება და აშკარად კარგად იცნობენ ქართველები ამ ხალხს. თუნდაც ის, რომ ეს ვაჭრები გაემართნენ ჩრდილოეთისკენ და იქიდან ჩამოიყვანეს ეს იური, ესეც მიუთითებს, რომ ქართველები პირველად კი არ მიდიოდნენ იმ სივრცეში. ის ზანქან ზორაბაბელი, ცნობილი ვაჭარი თბილისელი, უკვე იცნობდა აშკარად ამ სივრცეს და პირველად არ იყო ნამოგზაურები ყივჩაღებისა და რუსების მიწაზე. შემდგომში გიორგი რუსი, სხვადასხვა ძალიან საინტერესოა, რომ დიდი მხარდაჭერა აღმოაჩნდება მას საქართველოში, როცა თამარის წინააღმდეგ აჯანყდება, ჯაბრუნდება კონსტანტინოპოლი, სადაც გაძევებული იყო, და საბოლოო ჯამში ის მართალი მის აჯანყება დამარცხდება, მაგრამ ის პროცესები დიდი წილად ხა განპირობებული იყო უშუალოდ არა მაინცდამაინც გიორგი რუსის მხარდაჭერით, არამედ დიდებულთა გარკვეული ნაწილის უკმაყოფილებით თამარის მეფობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იქ ვიცით, რომ პრივილეგიებს კარგავენ დასავლეთ საქართველოს ფეოდალები, მათ შორის აი დადიანი განსაკუთრებით, რომელიც თავარი მოკავშირე გახდება გიორგი რუსისა, ვიცით, რომ იქ წესი შეიცვალა მეფის კურთხევისა, რომელიც თავიზოზე აფხაზთა სამეფოს წესით ხდებოდა, რადგან აფხაზთა სამეფო იყო ყველაზე მნიშვნელოვანი და დიდი ქართული სახელმწიფოების გაერთიანების პროცესში, და როდესაც ეს მოიშალა, ეს წესი დაკარგეს დასავლეთ დიდებულებმა, რომლებიც მეფეს ადგავდნენ მანამდე გვირგვინს თავზე, თავიანთი წოდება, მნიშვნელობა, და თავისთავად ამან გამოიწვია შემდეგ დაპირისპირება მათი მეფესთან და სწორედ გიორგი რუსის გამოყენება სცადეს ამ მიზნით, თუმცა საბოლოო ჯამში ეს წარუმატებლად დამთავრდა. ამას გარდა კონტაქტები, რა თქმა უნდა, არსებობდა ვარანგებისა და ზოგადად კიევის რუსეთის და სხვა რუსულ სამთავროებთან. ერთ-ერთი ფაქტი ამის სწორედ ისიც არის, ეს წინა მასე ვისაუბრეთ ვიკინგებთან კონტაქტისა, ინგვარ ან სავარაუდოდ, ხო, მე მართალია არ ვემხრობი ამ ვარაუდს, მაგრამ ეს იქნებოდა ინგვარი თუ სხვა ვიკინგები, რომლებიც მოძრაობდნენ ამ სივრცეში, ხშირად ვახსენეთ მე, რომ კასპიის ზღვაშიც იყვნენ, შავ ზღვაშიც იყვნენ, და მათი რაღაც გარკვეული ნაწილის დაქირავება სამხედრო მოქმედებების ჩასართავად არ იქნებოდა განსაკუთრებული და უცხო ნამდვილად, და ქართული ისტორიული წყაროც ისე ასახელებს მათ, რომ თითქოს ამაში განსაკუთრებულს ვერაფერს ხედავს, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ქართველებისთვის ეს ვარანგები სულაც არ არიან უცხო ხალხი რაღაცა, ხო, ბოლო-ბოლო შავ ზღვასა და კასპიის ზღვასთან მჭიდრო კავშირი ჰქონდა საქართველოს, შავი ზღვის სანაპიროზე იყო თვითონ, კასპიის ზღვასთან კი იქ მისი მეზობელი შირვანი მდებარეობს, და შესაბამისად მათთვის ნამდვილად არაფერი იყო ახალი ვარანგებთან და რუსებთან კონტაქტისთვის.
აი ახლა კი მივადგეთ ნელ ალბათ უნდა იმ თემას, რამაც საბოლოოდ ამ სწორედ ამ სკანდინავიური ელიტისგან მართული სლავური სამთავრო სამეფო მიწები, რომ სამთავროების მიწები საბოლოოდ დაუქვემდებარა ახალ იმპერიას, რომელიც მთლიანად შეცვლის, ხო, ამით ამ სივრცეში ეს არის მონღოლთა იმპერია, რომელიც საბოლოოდ მოახერხებს მათ დამორჩილებას და დიდი ხნის განმავლობაში აქ დამყარდება, როგორც რუსები უწოდებდნენ, ტატარსკაი იგო, ანუ თათრული უღელი, თათრების უღელი, და ეს თათრები სწორედ დიდი ხნის ამდენი ასეული წლის განმავლობაში აქ ფაქტობრივად ყველაფერს შეცვლიან, ძალიან დიდ ზეგავლენას იქონიებენ მათ აზროვნებაზე, იდეოლოგიაზე, კულტურაზე, პოლიტიკაზე. აი ამიტომ არის დღეს რომ ხშირად არის ხოლმე საუბარი, ანუ განსაკუთრებით ნაკლებად უკრაინის მიმართულებაზე, იმიტომ რომ უკრაინა ამ შემთხვევაში უფრო შორს იყო უშუალოდ მონღოლთა იმპერიისგან და მისი კონტროლი კიდევ უფრო რთული იყო გარკვეულწილად და უფრო თავისუფლად გზნობდნენ თავს, მაგრამ აი უშუალოდ რუსული სამთავროები, რომლებიც თავის ზოზე სწორედ ამ სკანდინავიურმა ელიტამ დაარსა, ის ვლადიმირ სუზდალი იქნებოდა, ნოგოროდი თუ როსტოვი თუ ასე შემდეგ, რომელიც იქ არსებობდა, ფსკოვი და ასე შემდეგ, ისინი სწორედ ძალიან დიდი ზეგავლენის ქვეშ არიან მონღოლთა იმპერიისაგან. იგივე ის ცნობილი შემდგომში ის ალექსანდრე ნეველი იქნებოდა, შემდეგ ყველანი იყვნენ მონღოლთა ყაინისგან იღებდნენ იარლიხს, რომ თავიანთი ძალაუფლება ქონოდათ იმ ტერიტორიებზე, ხო? ანუ ისინი მაინც დაქვემდებარებულები იყვნენ მისდამი და დღესაც აი ხშირად ამბობენ რუსებზე, რომ რუსები არიან მონღოლები, ისინი ურდოს შთამომავლობა, ოქროს ურდოს და ასე შემდეგ. მართალია ეს ესე უშუალოდ სიმართლეს არ შეესაბამება, უხეში ნათქვამი რა, ანუ თქვა არა ანაქრონისტულია რა რეალურად და არ შეესაბამება სიმართლეს, მაგრამ აქვს გარკვეული საფუძველი, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან დიდი ზეგავლენა მოხდა ნამდვილად ოქროს ურდოსი ამ ტერიტორიაზე შემდგომში და გამოიწვია რუსების ცვლილება ბევრი მიმართულებით, მათ შორის არა მარტო აზროვნებით და იდეოლოგიით, არამედ ჩაცმის წესით, გვირგვინი, სამეფო გვირგვინი და ასეთი დეტალების შიც კი ძალიან ბევრი ცვლილება შემოიტანა მონღოლთა მართველობამ ამ ტერიტორიაზე. ამიტომაც ეს ამას გარკვეული საფუძველი შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუნდაც კულტურულ ასპექტში, თუნდაც სოციალურ ასპექტში ნამდვილად ჰქონდა. იგივე არისტოკრატიაც, რომელიც ეს სკანდინავიური ელიტა წარმოადგენდა თავის დროზე, შემდგომში მონღოლთა იმპერიაში მოხდა მათი ტრანსფორმაცია და გაჩნდა ის ბოიარების ფენა, რომელშიც ძალიან საკმაოდ ბევრი იყო მონღოლური წარმომავლობისა, ან თუ არ იყო მონღოლური წარმომავლობისა, იჩემებდნენ ისინი, რომ მე ვარ აი ამ და ამ მონღოლის საგვარეულოს წევრი, თუნდაც ვახსოვთ ბორის გოდუნოვი, ხო? ბორის გოდუნოვი იყო თათრული ელიტის წევრი. ხო და იგივე ოპრიჩნიკებზეც თუ ვიტყვით, ხო? აქაც საინტერესო ცნობები გვაქვს, რომ მათი დიდი ნაწილი სწორედ ასეთი ეთნიკური წარმოშობის უნდა ყოფილიყო, ხო, რომელზეც ახლა შენ საუბრობდი. ასე რომ ეს ბასკაკების გაგზელება, ბასკაკები. ხო. ეს ელემენტი ასე არ ხრება, ანუ არ უნდა წარმოიდგინოს ჩვენ მსმენელმა ისე, რომ როცა რუსები დაძლევენ ამ თათართა უღელს და მოსკოვის სამთავრო შეძლებს მონღოლთა განდევნას, არ უნდა გვეგონოს, რომ აი მონღოლები ერთიანად მიდიან და ტოვებენ ისინი ამ სივრცეს. რა თქმა უნდა, რაღაც მცირე პროცენტული მაჩვენებელი გვაქვს ამისა, მაგრამ საკმაოდ დიდი ნაწილი რჩება, გაქრისტიანდება და უკვე აგრძელებს აი ამ მოსკოვის სამთავროში ცხოვრებას, რომელიც მოგვიანებით უკვე ფორმირდება, ხო, რუსეთად და რუსეთის იმპერიად. და იგივე თუნდაც აი ხა ნიკამ რას თქვა, ბორის გოდუნოვი და ოპრიჩნიკების რაოდენობა და მათი ეთნიკური წარმომავლობა ნამდვილად უნდა მივიჩნიოთ დიდი ალბათობით სწორედ მონღოლურად. ეხა ჩვენ კალკას ბრძოლაზე და თავრობის დამაზეც ვისაუბროთ მოკლედ და პრინციპში, ხო, შემდგომში შეგვიძლია კალკამდე კაზაკებს, რომელიც ადრე ჩავიწერეთ, ხო? კი ბატონო. კალკამდე საინტერესოა, რომ აი ლაშა გიორგის დამარცხების შემდგომ მონღოლები როცა გადადიან ჩრდილოეთ კავკასიაში, ისინი დაუპირისპირდებიან იქ ცხოვრებს. კი ბატონო, საკმაოდ ძლავ კოალიციას ვოლგის ბულგარებიც მოიხსენიებიან ამ კოალიციაში და ნუ აქ მონღოლები გამოიყენებენ საკმაოდ ოსტატურ ხერხს, ისინი მოისყიდიან ყივჩაღებს, შემდგომ ყივჩაღების გარეშე დარჩენილ კოალიციას დაამარცხებენ და შემდგომ წამოეწევიან ყივჩაღებს, დაიბრუნებენ ამ ქრთამს და მათაც დაამარცხებენ. აი ალბათ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც აი ესეთი გაბრაზებულები იყვნენ ყივჩაღები მონღოლებზე და ასე დაბეჯითებით მოთხოვდნენ რუსებს რას, რომ აი დაგვეხმარეთ, რომ რუსული სამეფო სამთავროები აუცილებლად უნდა ჩაერთონ იმ დიდ კონფლიქტში, რაც ჩვენ
ქონდა და გვექნება მონღოლებთან, ალბათ აი ესე თქვა წარსულის მძიმე გამოცდილება, მათი პირველი შეტაკება მონღოლებთან ნამდვილად უნდა ყოფილიყო ამ ყველაფრის გამომწვევი მიზეზი და მეორე უკვე რა თქმა უნდა მივდივართ ძალიან ცნობილ ბრძოლამდე, რომელიც მოხდა კალკასთან. და კალკას ბრძოლაზე ჩვენ გალიჩ ვოლინური მატიანეს ერთი ცნობა შეგვიძლია მოვიტანოთ, მაგრამ სანამ კალკას გადავთ, მოდი ვთქვათ, ამ პერიოდში რა მდგომარეობაში იყო ეს რუსული სამთავროები. ჩვენ ვისაუბრეთ ვლადიმირის პერიოდზე, მის მემკვიდრეებზე, აი რამ გამოიწვია ეგრეთ წოდებული დაკნინება აი ამ სამთავროებისა და ასე დაშლა და დანაწილება შენი აზრით? ხო, აქ ალბათ უმთავრესი მიზეზი, ანუ ეს არ იყო მაინცდამაინც იცი დიდი სიახლე, იმიტომ რომ თუ არ იქნებოდა რომელიმე დიდი და გავლენიანი მმართველი, როგორც იყო ვლადიმირი, როგორც იყო სვიატოსლავი, იაროსლავი თუ სხვები, ხო? აი ეს ისედაც მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი ვლადიმირის სიცოცხლეშივე, როგორც ჩვენ წეგან აღვნიშნეთ, აი ეს დაყოფის მომენტი ჰქონდა, ხო, როცა მან ეს მთავარი ქალაქები და მთავარი მხარეები გაუნაწილა საკუთარ შვილებს. ასე რომ თითქოს ეს გარდაუვალი ჩანდა, განსაკუთრებით მას მერე რაც იაროსლავი გარდაიცვალა, იგივე ვლადიმერ მონომახზე ერთი საინტერესო რაღაცის დამატება შეგვიძლია, რომ ეს ხელჩაღების საფრთხე, სწორედ გენერალური საფრთხე სწორედ მან მოხსნა 1007 და 1014 წლებში. და აი მონომახის მერე უკვე ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს რა დაშლილ სამთავროება და საპრინცოება დიდი რუსული სივრცე, რომლებიც ერთმანეთისადმი გამოირჩევიან საკმაოდ არცთუ ისე მშვიდობიანი დამოკიდებულებით. მართალია ისინი კალკასთან ახერხებენ გაერთიანებას, მაგრამ აი ხა როგორც ამას ჩვენ განვიხილავთ, იქ ცენტრალური მეთაურობა არ ქონდა, არმიები დამოუკიდებლად გადაადგილდებოდნენ და იმაზე 10ჯერ და 20ჯერ უფრო დიდ დროს უთმობდნენ რაღაც მარტივი გადაწყვეტილების მიღებას, რაც ბევრად უფრო მცირე დროში უნდა მომხდარიყო. ამ შემთხვევაში ჩვენ ასევე უნდა გამოვყოთ ბიზანტიის პროცესიც და ბიზანტიური საქმეებიც, იმიტომ რომ დიდწილად მათი რუსული სამეფო სამთავროების ეკონომიკური კეთილდღეობა დამოკიდებული იყო იმ წარმატებულ ვაჭრობასთან, რაც მათ ჰქონდათ ბიზანტიასთან და ასევე აი შეროსაუბრობდი ხო კონსტანტინოპოლზე შესაძლო შეტევებზე. იქაც საბოლოო ჯამში ეს შეტევები რითი სრულდებოდა, რომ ბიზანტიის იმპერატორი აძლევდა საკმაოდ დიდ პრივილეგიებს რუს ვაჭრებს, ხო? ასე რომ ბიზანტიის დაქვეითება ჩემი აზრით უნდა იყოს კავშირში, ნუ პირდაპირ კავშირზე რა თქმა უნდა არ მაქვს ამ ხრივ საუბარი, მაგრამ ირიბად ძალიან დიდი ნეგატიური დაღი დაასვა ამ ხრივ რუსული სამეფო სამთავროების ძლიერებას, იმიტომ რომ ის ეკონომიკური კეთილდღეობა, რასაც ქმნიდა აღნიშნული სავაჭრო ურთიერთობები, უკვე დაზიანებული იყო, რასაც ხელს უწყობდა ბიზანტიის ძალიან მძიმე მდგომარეობა, ხო? ამაზე მე აღარ შევჩერდები, მაგრამ ნუ სამი მხრიდან უმძიმე მდგომარეობაში იყვნენ და ფაქტობრივად მოგვიანებითაც მართალია კომნენოსებმა შეძლეს რესტავრაცია, მაგრამ უკვე ანგელოსების დროს მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა და ისინი საკმაოდ უმძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებიან, ხო? დაკარგავენ საკუთარ ცენტრალურ ნაწილებს. ასე რომ აი ბიზანტიის საკმაოდ რთული დაღმავალი პროცესი ნამდვილად იყო კავშირში რუსულ სამეფო სამთავროებთან და მათ ეკონომიკურ კეთილდღეობასთან, რაც უკვე დააგვირგვინა ამ მონღოლებმა, რომლებმაც უმძიმესი დარტყმა მიაყენეს და წელში გატეხეს ეს საკმაოდ მდიდარი და მდიდარი ისტორიის, კულტურული მემკვიდრეობის გაერთიანებები, ხო, რაც რუსული სამეფო სამთავროების სახით არსებობდა. კი, აი კალკას ბრძოლის შესახებ ახლა შეგვიძლია მოვიყვანოთ გალიჩ ვოლინური მატიანეს ეს ცნობა. კერძოდ მატიანეს ცნობის მიხედვით 1223 წელს უღმრთოთა, რომელთაც თათრებს ეძახიან, ჯარი მოადგა ყივჩახთა მიწას. ყივჩაღებმა წინააღმდეგობა გაუწიეს მომხდურს, მაგრამ ვერ გაუძლეს, ბევრი დაიხოცა, ბევრი კი დნეპრამდე გაიქცა. თათრები თავიანთ სადგომებს დაუბრუნდნენ, ყივჩაღებმა კი დახმარებისთვის რუს მთავრებს მიმართეს. თუ ჩვენ არ დაგვეხმარებით, დღეს ჩვენ გაგვანადგურებენ, ხალკი თქვენ მოგსპობენ. კიევში სათათბიროთ ყველა მთავარი შეიყარა და შემდეგი დაადგინეს. მტრის დახვედრა სხვის მიწაზე ჯობს. აპრილის თვეში ჯარებმა გადალახეს დნეპრი. აქ თავი მოეყარათ ყივჩაღებს, ჩერნიგოველებს, კიეველებს და სმოლენსკელებს. იმდენი იყვნენ, რომ ფონზე წყალი არ ჩანდა. აქვე მოვიდნენ გალიჩელები და ვოლინელები მთავრებით. ცხენოსანი ჯარი გამოიყვანეს კურიანებმაც, ანუ ქალაქი კურსკიდან, ტრუბელებმაც, ქალაქი ტრუბეცკი და პუტივლელებმაც. გალიჩელებმა ზღვაში 1000 ნავი ჩაუშვეს, საიდანაც დნეპრში შეცურეს და დადგნენ მდინარე ხორტიცასთან. აი
თანამედროვე უკრაინაზე ალბათ ბევრი მიხვდება ამ ტერმინებს, რომლებიც ახლა ვახსენეთ, მათ შორის კუნძული ხორტიცა, რომელიც შემდგომში სხვადასხვაშორის იქცა ცენტრად, კაზაკობის ცენტრად, რომელიც ჩვენ ვახსენეთ წინა ერთ-ერთ წინა პოდკასტში, სწორედ ეს კუნძული ხორტიცა იყო, რომელიც ამ დროსაც ძალიან სტრატეგიული მნიშვნელობა ჰქონდა. საიდანაც დნეპრს, ხო, მათთან ახლდა იური, დომაშირიჩი და დერჟირკაი ვლადისლავიჩი. გავრცელდა ცნობა, რომ თათრებმა წინ წამოიწიეს რუსთა ნავების სანახავად. თავის მხრივ რუსებმა სადეს მტრის გაკენწულა, დაზვერვა. რუსი მთავრების ერთმა ნაწილმა სერიოზულად არც მიიღო წინააღმდეგობა. ეს უბრალო ხალხია, არა მეომარი, ყივჩაღებზე უარესიო. მხოლოდ იური დომაშირიჩმა ბრძანა, ესენი მხედრები და კარგი მეომრები ჩანან. თითქმის მაშინვე გადაწყდა ლაშქრობა დნეპრზე გადასვლისა და ყივჩახთა მიწაზე მოსვლისთანავე შეებნენ თათართა მზვერავებს და გააბრუნეს ისინი უკან, თან ძარცვავდნენ. აქედან 8 დღეს დიეს მდინარე კალკამდე, სადაც გადააწყდნენ თათართა ძირითად ძალებს. რუსებმა იწყეს მდინარეზე გადასვლა. შეტკინებაში მაშინვე ჩაება დანიელ რომანის ძე და სხვა მთავრები. დანიელმა პირველ წარმატებასაც მიაღწია და მონღოლებს პირი აბრუნებინა, მაგრამ რუსთა წინააღმდეგ თათართა ახალი ძალები დაიძნენ. დანიელს არავინ მიეხმარა, ღვთის რისხვა დაატყდა რუსებს მათი ცოდვების გამო და დამარცხდნენ. დანიელმა დაატყო, რომ ვერ გაუძლებდა მოისართა დაწოლას, შემოაბრუნა ცხენი და უკან გაქუსლა. დამარცხდა ყველა რუსი მთავარი, აქამდე მსგავსი არაფერი მომხდარა. თათრებმა რუსები დაამარცხეს ქრისტიანთა შეცოდების გამო. აი ეს ამ ცნობაში ხა კიდევ დეტალურად არ არის აღწერილი ამ ბრძოლის პერიპეტიები, თუმცა კიდევ აქ ერთი დეტალიც უნდა გავიხსენოთ, რომ პირველ რიგში ის, რომ რუსებს ძალიან გაუჭირდათ მონღოლ სამხედრო მანქანას დაპირისპირება, იმიტომ რომ მონღოლები იყენებენ ბევრად ეფექტიანად იმ ყველაფერს, რასაც ყივჩაღები ამ შემთხვევაში, უფრო ორგანიზებულები იყვნენ ბრძოლის უნარიანები, და ამავე დროს ერთ საინტერესო დეტალი, რომ რუსები ეს ისრებს ესროდნენ მონღოლებს, მაგრამ ვერაფერი ვერ დააკლეს ამ ისრებით, იმიტომ რომ მათი მშვილდები ხა არ იყო ისეთი, როგორც მონღოლებს ქონდა კომპოზიტორი, ხოლო მონღოლებმა რუსების ისრებიც მოაგროვეს და უკან დაუშინეს რუსებს და ისე დახოცეს მათი დიდი ნაწილი. ამიტომაც აი ეს ბრძოლა იყო, აი დაახლოებით ხა რომ წარმოვიდგინოთ, აი თითქოს ერთი შეხედვით აქაც ჩანს პირველი წარმატება ვითომ რუსებს აქვს ბრძოლაში, მაგრამ შემდეგ მონღოლები სასტიკად ამარცხებენ. აი ეს შეიძლება პარალელი გავავლოთ ლაშა გიორგის მარცხთან, სწორედ აი იგივე ლაშკართან, რომლებიც ებძვიან ამ შემთხვევაში აქ რუსებს, ანუ ჯებესა და სუბუდაის ლაშკართან, სადაც თავიდან თითქოს ქართველებს წარმატებას აღწევენ, მაგრამ ეს არის მოჩვენებითი, მონღოლები შეიტყუებენ მათ საფარში და შემდეგ გაანადგურებენ, აი მსგავს შემთხვევასთან დაახლოებით გვაქვს საქმე კალკასთანაც. ამიტომაც ეს მონღოლთა სუბუდაის ტაქტიკა, ეს სუბუდაი იყო თავის დროის ერთ-ერთი გამოჩენილი მხედართმთავარი და ჩინგისხანის ზოგადად ორი ქოფაკი იყო ეს ჯებე და სუბუდაი, ორი ყველაზე გამოჩენილი მხედართმთავარი, როგორც უწოდებენ ხოლმე. შესაბამისად არ არის გასაკვირი მათი ეს ტაქტიკური უპირატესობა მოწინააღმდეგეებთან და ის სასტიკი მარცხი, რომელიც მათ აწვნიეს ჯერ ლაშა გიორგის, შემდეგ კიევის რუსეთსა და მის მოკავშირეებს. და აი აქედან რეალურად კალკის ბრძოლამ აჩვენა უკვე, რომ მონღოლებს ძალიან დიდი უპირატესობა ჰქონდათ ამ ხალხებზე და იწყება შემდგომში უკვე ჩინგისხანის სიკვდილის შემდეგ განსაკუთრებით ჩინგისხანის მემკვიდრეების დიდი ლაშქრობები ამ ხალხებზე და რა თქმა უნდა აქ უნდა ვახსენოთ ბათო ხანი, ხო, განსაკუთრებით. ესეთი კა როგორი დიდი იყო ის ზარალი, ხო, რაც მიიღო გაერთიანებულმა ყივჩაღურმა და რუსულმა ჯარმა. ნუ ესეთი სტატისტიკური მონაცემებიც გვაქვს თანამედროვე ისტორიოგრაფიაში, ყოველი 10 მებრძოლიდან ფაქტობრივად 8 დაიღუპაო, ხო, და საკმაოდ ძიმე იყო ასევე გადარჩენილების ბედიც. კი, თან ახლა წარმოვიდგინოთ, რომ მაშინდელ დროში შუა საუკუნეებში ამ ცივე მოსახლეობისა და ამაში ძალიან ძნელი იყო ამ დანაკარგების აღდგენა და ამან გამოიწვია შემდგომში ის, რომ როცა აქ მონღოლებმა კიდევ ვილაშქრეს, ბევრი წინააღმდეგობა ვეღარ შეხვდათ იმდენი. ნუ ქალაქების დაცვის მცდელობა არსებობდა, მართლაც რამდენიმე თვის მანძილზე რამდენიმე ქალაქს იცავდნენ ისინი აქტიურად, მაგრამ საბოლოო ჯამში ვერ გაამართლა ამან მონღოლების წინააღმდეგ, იმიტომ რომ მონღოლები განსხვავებით სხვა მომთაბარეებს, ზოგიერთ სხვა მომთაბარეებისგან საყო ხელოვნებასაც ფლობენ შვენივრად. კი, თან ამას ხელი შეუწყო რამ, რომ რუსული ქალაქები, ვთქვათ, სწორ ნიადაგზე შენდებოდა, ხო, და ძალიან მარტივი სამიზნე იყო აი მონღოლური საალყო ტექნიკის. კი, ხა, კი, ზოგადად უკრაინას წარმოდგენ სტეპია, ხო, ძირითადად არის მოსწორებული სივრცეა, მინდვრებია, სტეპებია, სადაც ქალაქებისთვის ალყის შემორტყმა და დაპყრობა უფრო ნაკლებ სირთულეს წარმოადგენს იმ თვალსაზრისით, რომ გარშემო საშუალება აქვთ მტერს, რომ ყველა მხრიდან შეგიკრან, გზები აკონტროლონ სივრცე, განსხვავებით იგივე თუნდაც კავკასია წარმოვიდგინოთ, ხო, სადაც მთაში, სადაც მთაში აშენებული შეხიზნული ციხესიმაგრეები, რომელსაც არ იცი საიდან
მიუდგე და როგორ აიღო და სად გაშილ როეზე მდებარე ესეთი ფართო ქალაქები, რა თქმა უნდა, თანაც უმეტესობა ცოტა შორის ხისგან იყო აშენებული, ქალაქების დიდი ნაწილი ხით შენდებოდა გალავნები, რაც მოწყვლადი იყო ცეცხლისთვის მე ხშირად და ამ მას იყერებდნენ ცოტა შორის მოღოლები რუსების წინააღმდეგ და ძალიან დიდი მსხვერპლი მოყვა ზოგიერთ ქალაქზე. ისე ნიკა, ასეთი მრისხანება ასევე იმასაც უნდა დაუკავშიროთ, როცა აი კოლუმნას ბრძოლაში ხვდება ერთ-ერთი ჩინგიზიდი პრინცი, ხო, კოლგანი თუ არ ვცდები, რამაც გამოიწვია, რომ იგივე შეუძლებელი გახდა მონღოლების თვალში რაღაც ესეთი დიდი საზავო ხელშეკრულების გავრცელება და მათი უფრო მეტად გაღვივდაო ესეთი შურისმაძიებლური განწყობა, ხო, როცა მათი ერთიანი არმია შეიჭრა უკვე ამ რუსული სამეფო სამთავროების სივრცეში. პრინციპში აი კოლუმნას ბრძოლა და ბრძოლა სითთან, აი ეს ორი დაპირისპირება იყო, ნუ სითთან ბრძოლა უფრო მოგოლთა მხრიდან წარმართულ ხოცვაჟლეტოს გავდაო, მაგრამ ფაქტია, რომ აი ამ ორი ბრძოლის გარდა ვერანაირი ერთიანი ფრონტი რუსებმა ვერ შექმნეს ბათუსა და მისი არმიის წინააღმდეგ, რამაც, ნუ იცით, აქ ეხა მართალი ასეთ გენერალურ ბრძოლებს ადგილი არ ქონია, მაგრამ აუცილებლად უნდა გამოვყოთ, ხო, აი წეღა შენ საუბრობდი, რომ ზოგიერთმა ქალაქმა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში დაიცვაო საკუთარი თავისუფლება და ეს ასეც იყო, ხო, მაგალითად ვასილი ჩერნიგოვი, რომელიც იცავდა კოზელს ორი თვის განმავლობაში, ეს თუ გადავხედავთ სტატისტიკას და ნახავთ როგორი ფაქტობრივად რამდენიმე დღიანი და რამდენიმე კვირიანი ალყის შემდგომ ეცემოდა რუსული ქალაქები, მაგრამ კოზელსკმა გაძლო ორი თვე, მონღოლებმა საკმაოდ დიდი დანაკლისი განიცადეს და მოგვიანებით მათ წყაროებში ბოროტ ქალაქსაც კი უწოდებდნენ კოზელსკს. და იგივე ძალიან ესე ცნობილი სახალხო გმირი ევპატიი კოლოვრატი, შურისმაძიებელი მებრძოლი, რომელიც კრებს გადარჩენილებს, ხო, მაგალითად ფილმიცა რუსებს გადაღებული ცოტა შორის რიაზანიდან იყო და ვთქვათ გადარჩენილ რიაზანელებს გააერთიანებს და როგორც, ნუ მოგვიანებით ლეგენდა გვეუბნება, თვით ბათო ყაინიცკი აღიარებდა ევპატის ძლიერებასო. ალბათ ეს უფრო უნდა იყოს რა, რომ თქვათ აი ასეთი დიდი საბრძოლო გამოცდილების მქონე გაერთიანებები მართალია საკმაოდ მარტივად და გამანადგურებლად მარცხდებიან, მაგრამ წინააღმდეგობის გაწევის რამდენიმე საკმაოდ აქტიურ ფენასაც გადავაწყდებით, ხო, როგორც იყო ვასილი ჩერნიგოვი, ევპატი კოლორატი და სხვები. ასევე მინდა ერთითი რუსული ისტორიული წყაროდან მოვიყვანო კიევის აღების შესახებ ბათო ყაენის მიერ და შეგვიძლია ეს ერთად და დამთავრებისკენ წავიყვანოთ ჩვენი პოდკასტი, რადგან ეს სწორედ კიევის დაცემა და ზოგადად ამ კიევის რუსეთის დაცემასთან ასოცირდება, ამით ფაქტობრივად თავდება ხო იმ სკანდინავიური ელიტების მართლობა და მათი ქალაქების ამ სივრცეში და იწყება ახალი ეპოქა. 1240 წელს თვითონ ბათუმი ადგა კიევს შევსებული ძალებით. ალყა დიდი მესერი შემოარტყა. მოქალაქეებს ძალიან გაუჭირდათ. ყველაფერთან ერთად იდგა გაუსაძლესი ხმაური, ოთხთვალათა ჭრიალი, აქლემთა ყოყინი, ცხენების ჭიხვინი. კიეველებმა მოახერხეს და ტყვედ ჩაიგდეს ერთი თათარი, სახელად თოღრული და მან მოუთხრო რუსებს მონღოლთა ძალის შესახებ. მისი ძმები ყოფილა სარდლები: ურდუი, ბაიდარი, ბირუი, ყაიდანი, ბეჩაკი, მანგუ და გუიუკი, რომელიც გახდა ხანი. ასევე სუბუდაი ბაღათური და ბურუნდაი ბაღათური, რომელმაც დაიპყრო ვოლგის ბულგარეთი და სუზდალის მიწა, ასევე სხვა სარდლებიც. ბათომ პოლონეთის კარების მხრიდან ქალაქს კედლის სანგრევი მანქანებით შეუტია. დღე და ღამე ანგრევდნენ კედელს, რომელიც ბოლოს და ბოლოს დაილეცა და აი აქ შეებნენ მომხდურთ ქალაქელები. შუბები მალი-მალ ინტროეოდა, ფარები ნახოტებად იქცა, ხოლო ისრებმა ცა დააბნელა. როცა დმიტრი დაიჭრა, მაშინღა შეძლეს თათრებმა კედელზე ასვლა. ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიასთან მოქალაქეებმა მოახერხეს ახალი კედლის აგება. თათრები მეორე დღით ეკვეთნენ ამ კედლის დამცველებს. თავის შეფარების მიზნით დაფეთებული მოსახლეობა ეკლესიაზე არ ბოდა, თუმცა ქონგურება სიმძიმეს ვერ გაუძლო და ჩაინგრა. მალე ქალაქი აიღეს ბათუს მომხრეებმა. დაჭრილი დმიტრი თათრებმა შეიპყრეს, მაგრამ სიმამაცის გამო სასიკვდილოდ არ გაიმეტეს. აქ იგულისხმება კიევში დანიელ რომანის ძე გალიჩელმა ტყვედ უბრალოდ კიევში მტერთან საბრძოლოდ თავისი ბოიარი დიმიტრი დატოვა და თავად უნგრეთში ცდილობს, რომ რაღაც ისეთი კოალიცია შექმნას, ან როგორც მინიმუმ თავი გადაიჭრას. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ უნგრელებიც რა გადაურჩნენ მოგოლთა რისხვას, ეს რა თქმა უნდა ცალკე ისეთი ცალკე პოდკასტად შექვილია.
ისეთი დიდი და ახალი საბოლოო ჯამში აღმოსავლეთ ევროპაში მოულოდნელი ლაშქრობები. კი, თუნდაც პოლონეთში ძალიან ცნობილი ბრძოლები, რომლებიც გადაიტანეს, ხო, აქ ლეგნიცას განსაკუთრებით, ლეგნიცას და მოღის და ასე შემდეგ ეს ბრძოლები, რომლებიც აღმოსავლეთში მიმდინარეობს, მაგრამ ისეც უნდა ვთქვათ, რომ მონღოლთა აგრესია უკვე ევროპაში სიღრმეში ვეღარ განვითარდა. ამის შემდეგ ამას ორი მიზეზი ჰქონდა, ერთი იყო თვითონ დაქსასულობა მონღოლთა იმპერიაში და უბრალოდ ძალიან დიდ ტერიტორიაზე გაშლა, ამის შემდეგაც უკვე უჭირდათ მათთან ყველაფრის კონტროლი და ახალ სივრცეებში გასვლა და მეორე ეს იყო ლანდშაფტი და ციხესიმაგრეები ევროპისა, რომელიც რა თქმა უნდა აბრკოლებდა ამ მომთაბარეების გადაადგილებას და შემდგომში პრობლემებს შეუქმნიდა მათ. ამიტომაც ნენელა დროთა განმავლობაში მოხდა საძოვრებიც, ხო, ალბათ საძოვრების ნაწილი. ამას საბოლოო ჯამში გამოიწვია მონღოლთა შეჩერება აღმოსავლეთ ევროპაში და ისინი აღარ გაცდენილან იმ სივრცეს, რა სივრცეში სხვათა შორის ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ამ სივრცემდე მოდიოდნენ მანამდე სხვა მომთაბარეებიც და ამის იგით იშვიათად აღწევდნენ ისინი წარმატებას. ესენი იყვნენ იგივე ბულგარები, ავარები, მადიარები და ასე შემდეგ, ჰუნებიც მათ შორის. კი, ჰუნებმა მე ატილა მიკაც ილაშქრა მასში დასავლეთ რომის იმპერიაში, მაგრამ მართ ისე წარმატებით, ხო? ამიტომ მთლიანობაში ეს სივრცე აი სწორედ დაწყებული მონღოლეთის ტერიტორიიდან დამთავრებული უნგრეთამდე, ეგრეთ წოდებული ევრაზიის სტეპები და პონტოკასპიის სტეპებში იყო სწორედ აი მომთაბარეების სამფლობელო, შეგვიძლია უწოდოთ, იმიტომ რომ ნებისმიერ პერიოდში თელი გვიანანტიკური ხანიდან დამთავრებული გვიანი შუა საუკუნეებამდე ეს არის მომთაბარეების სარბიელი არეალი, სადაც მათ შეუძლია თავისუფლად გადაადგილება, ხოლო სადაც მომთაბარე უპრობლემოდ მიდის ცხენით, ცხენისთვის საძოვარი აქვს და სადაც შეუძლია მასიურად გადაისროლოს თავისი მოსახლეობა, ჯარი და ასე შემდეგ, იქამდე სწორედ მისი სამფლობელოები არსებობდა ამ დროში და მას ვერავინ ვერ გაუწევდა აქ დიდ წინააღმდეგობას. ამიტომ საბოლოო ჯამში შეგვიძლია დავამთავროთ იმით, რომ კიევის რუსეთი, ისევე როგორც ის სკანდინავიური ელიტების ხელში თავის დროზე აღმოცენებული ქალაქები, სკანდინავიური ვაჭრების სივრცე, ის სისტემა, რომელიც სათეწოდებოდა ვარანგთა გზა ბიზანტიისკენ და ბერძნებისკენ, ამ შემთხვევაში მოიშალა უკვე ამ პერიოდში. სკანდინავიაშიც გავრცელდა ქრისტიანობა, იქაც ჩამოყალიბდა ახალი სამეფოები, მათი პოლიტიკა შეიცვალა, მათი სისტემა და მიდგომები შეიცვალა თავისთავად, ამიტომაც ვიკინგთა ეპოქა დამთავრდა და დასრულდა ასევე იმ რუსული სამთავროების ისტორიის ის ეტაპი, რომელშიც ის ჯერ კიდევ ინარჩუნებდა ალბათ სწორედ იმ ვარანგთა აქტივობას, იმ ვარანგთა მოძრაობას სამხრეთისკენ, იმას, რომ ისინი მსახურობდნენ ვარანგთა გვარდიაში, ისინი თავს ესხმოდნენ კლავიდებურად სხვა მეზობლებს თავიანთი ხომალდებით და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი იქცევა ერთი მხრივ რუსეთის ტერიტორიაზე ახალი სამეფოს, მოსკოვის ჩამოყალიბების ადგილად და ახალი იდეოლოგიით და აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომებით, რომელიც შემდგომში იქცევა რუსეთად, ხოლო უკრაინის ტერიტორიაზე ეს ა სივრცე საბოლოოდ ათვისებული აღმოჩნდება ნახევრად მომთაბარე წესით მცხოვრები კაზაკების მიერ, რომლებიც საბოლოო ჯამში შემდგომში გახდებიან რუსეთის იმპერიის ნაწილები უკვე მე-18 საუკუნეში. ამიტომ ჩვენ ახლა დღეს აღარ გავაგრძელებთ ამაზე საუბარს, იმიტომ რომ პირველ რიგში აქ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ჩაწერილი გვაქვს პოდკასტი კაზაკების შესახებ, თუ როგორ წარმოიშვა კაზაკობა ამ ტერიტორიაზე და ის ამის გაგრძელებაა, ხოლო ვისაც უნდა რომ პირდაპირ გააგრძელოს მოსმენა ამ ისტორიისა, შეუძლია გადავიდეს პირდაპირ უშუალოდ სწორედ კაზაკების ისტორიაზე. მოკლედ დასასრულს დავამატებდი. კი, ერთს დავამატებდი უბრალოდ, აი ესეთი საინტერესო პროცესებთან გვექნება საქმე იგივე ამ მონღოლების მონღოლებთან წინააღმდეგ ბრძოლაში, რომ იგივე ჩვენ მიერ ნახსენები ალექსანდრე ნეველი საკმაოდ დიდი აქტიურობით ებრძვის გერმანელ ჯვაროსნებს, სკანდინავიელებს, ხო? და ის უპირობო მორჩილებისაკენ და შემდგომში უპირობო მორჩილებისაკენ მოუწოდებს საკუთარ მოსახლეობას და მორჩილებაც უნდა გამოხატონ მონღოლებისადმი. ამას თავად ალექსანდრე ალბათ იმით უფრო ხსნიდა, რომ მისთვის საფრთხეს წარმოადგენდა ვთქვათ ლათინური ქრისტიანობა და დასავლური ნაწილი, ახლა გვესმის, რომ დიდი სქიზმა უკვე მომხდარი ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, და არსებობს ძალიან დიდი დაპირისპირება მართლმადიდებლურ და კათოლიკურ სამყაროებს შორის, მაგრამ მონღოლები ითხოვენ მხოლოდ მორჩილებას გადასახადების გადახდისა და სამხედრო ვალდებულების მხრივ, ასე რომ ალექსანდრე ნეველი ამ მხრივ იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც ის აქტიურად უნდა დაუპირისპირდეს
დასავლურ ძალებს, მაგრამ სრულად უნდა დაემორჩილოს მონღოლებს და მათგან სხვადასხვა წოდებებიც კი უნდა მიიღოს, ხო? და ასევე მოუწოდებს ის საკუთარ მოსახლეობას, საკუთარ მეომრებს და ფაქტობრივად უკვე გადავდივართ სრულიად ახალ რეალობაში და ახალ საკითხში, რასაც ნიშნავს ის რამდენიმე საუკუნოვანი თათრული უღელი. Da, ისე სხვადასხვაის დასასრულისთვის რუსი ისტორიკოსის გუმილოვის სიტყვებს მოვიყვანდი აქ კიდევ, რომელიც სწორედ აი ამ ცნობილი ნეველის შესახებ, ამ შესახებ და მისი ბრძოლის შესახებ წერს, უფრო სწორად ლევ გუმილოვი წერს ტევტონთა ორდენის წინააღმდეგ გამართული სწორედ კალკას რა ჩუდის ტბის ბრძოლაზე, რომ თათარ-მონღოლური უღელი კი არ წარმოადგენდა საფრთხეს რუსეთის არსებობისთვის, არამედ კათოლიკური დასავლეთი ევროპა ტევტონთა ორდენის სახით. ამიტომაც ალექსანდრე ნეველის გამარჯვებას განსაკუთრებულ მნიშვნელობა აქვსო. ამას აღნიშნავდა ლევ გუმილოვი და სხვადასხვა ეს იდეოლოგია, რომელიც საბჭოთა კავშირის დროიდან ძალიან ისეთი მჭიდროდ იყო გამჯდარი რუსულ საზოგადოებაში, დღესაც იჩენს თავს, დღესაც იგივე საფრთხეების უპირისპირდებიან რუსები თავიანთ იდეოლოგიის მიხედვით და სწორედ აი ეს შიშები და ეს დამოკიდებულება არსებობს მათში, მათთვის მტრის ხატი უკვე შექმნილია და მე გირჩევთ ასევე ცნობილ ესეს, რომელიც უმბერტო ეკოს ეკუთვნის, მტრის ხატის შექმნა, რომელიც ქართულად დათარგმნია, წაიკითხოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესოა, როგორ უდგება სხვადასხვა საზოგადოება, სხვადასხვა ცივილიზაცია, რვისგან ქმნიან და რატომ მტერს და შემდეგ როგორ ებძვიან მას, რაოდენ ქარისტისკვილებიც არ უნდა იყოს სინამდვილეში ეს მტერი. მოკლედ, ვონი საკმარისი ვილაპარაკეთ დღევანდელ პოდკასტში, იმედია დაგაინტერესებთ ჩვენი საუბარი. ჩვენ ალბათ ამ თემებთან დაკავშირებით კიდევ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, რომ სულ ისე დაამთავრო ხა და ამოწურო ეს თემები პოდკასტში ხა. რამდენიც ხანს ანუ გაგძელდეს 3 და 4 საათიც რომ ვისაუბრო ხა. კი, მართალია, ხშირად ზოგი მეუბნება კიდევაც, რომ უფრო მოკლე პოდკასტები შეიძლება, ზოგი მეუბნება პირიქით, რომ მოდი უფრო დიდები ჩაწერე, რომ აი გვიყვარს მოსმენა დიდი პოდკასტებისა. მოკლედ ეს ჩემზე, მაინცდამაინც არ არის ხოლმე დამოკიდებული, როგორც წავა საუბარი, იმიტომ რომ ვიცოდეთ მსმენელებო, რომ პოდკასტები არის ექსპრომტად გაკეთებული, ძალიან გამონაკლისი შემთხვევების გარდა, როცა მარტო მიწევს ხოლმე ზოგჯერ ამ თემაზე ჩაწერა, ყველა დანარჩენი პოდკასტი არის ექსპრომტად ჩაწერილი, ასე რომ როგორც მიგვიყვანს საუბარი, საბოლოო ჯამში ჰიტკე და ინდრომდე გზელდება ხოლმე ეს ყველაფერი. მოკლედ, მადლობა ლაშა სტუმრობისთვის და ამ თემაზე გაზიარებისთვის ინფორმაციისა და მსმენელებს კი ვემშვიდობები მომავალ ეპიზოდამდე და ასევე პირდები, რომ მალე გვექნება ახლად გამოსული ცნობილი რეჟისორის რობერტ ეგერსის ფილმის The Norseman, ან ჩრდილოელის ვიკინგის განხილვა, რადგან მე საჭიროდ მიმაჩნია სულ მცირე, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად გამოდის ისეთი ისტორიული ფილმები, რომლის განხილვა ასეთ ეპიზოდებში და პოდკასტებში შეიძლება ღირდეს, ასე რომ დაგველოდეთ ამ თემაზე საოცრებლად ვისაუბრებთ, ხოლო დანარჩენ თემები დროთა განმავლობაში გამოჩდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს წინ და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მოკლედ, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. მადლობა მსმენელებს, მომავალ შეხვედრამდე დროებით.